საღამოშიდობის ეთერშია ღამის კურიერი. ჩვენმა დღევანდელმა სტუმარმა გაერთიანა პოლიტიკოსები, რომლებსაც თავად 8 წლის განმავლობაში ლანძღავდა. გაერთიანა მის გარშემო, ვისაც აქებდა და პრემიერობასაც თავასობდა. დღეს ღამის კურიერში თქვენ ნახეთ. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის პოსტს თავაზობ ის ჯერ აქებს ცნობილ მეცენას და ბიზნესმენს ბატონ ბიძინა ივანიშვილს და მე ლანძღავს ჩემი უშუალო კონკურენტი მათალე გაბანძებული მაგრამ მაინც ბიძინა ივანიშვილია ზოგჯერ პირიქით იწება ლანძღვით დაუნვი დიქტეიტე და მთავრდება ქებით საკუთარ თავისი ასე ფორმატიანი დაწერა შუბ ჩრდილებით ერთ მაგიდასთან დასო ოპოზიცია და ის მაინც მოხდა ოპოზიცია შეთანხმდა ნათელაშვილი უკვე 28 წელია პოლიტიკაში და ელის რომ ერთხელ მაინც ანდომ ქვეყანა იდიოტი უნდა იყოს კაცი რომ იყოს პოლიტიკაში და არ უნდოდეს მოვიდეს ბერკეტებით ძალაუფლებაში პირდაპირ ეთერში ვრუნდები ჩავა ნათელაშვილთან ერთად ლეიბორისტული პარტიის უცვლელი ლიდერი 1995 წლიდან 95 წლიდან, მაგრამ ანონსში არასწორი მომენტები იყო გაშვებული. მაგალითად, მე 30 წელია პოლიტიკაში ვარ, იმიტომ რომ 90 წელს ვიყარე პირველად კენჭი მაჟორიტარად დუშეთში, მაგრამ ვერ გავედი მაშინ დეპუტატად. 92 წლიდან იყავი დეპუტატად. 92-ში უკვე მეორე გავხდი დეპუტატი და არ ყოფილვარ ოპოზიციაში, როგორც თქვენ განაცხადეთ. მაგრამ მე რამდენი 3 წელი პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, ჩემი შექმნილია საქართველოს მთავარი პარტიის კვოტი? თუმალბარეგებს გარდა. მართველი პარტიის. არა. უპარტიო მაჟორიტარი დეპუტატი. დამოუკიდებელი მაჟორიტარი. 26 პარტიის მხარდაჭერით. გასაგებია. ასე რომ პარტიების გაერთიანების პრაქტიკა მაქსიმუმ კაიხანია. კონსტიტუცია ჩემი ხელით არის დაწერილი და მოქალაქეებს ზანდებით საქართველოს. ხო, მე და ბრიტანეთის ქვეშემრდომობას არ მიიღებდით, ხო, ყოფნის დროს. მივიღე კიდევაც. აი საქართველოს მოქალაქეობა ჩემი შემოტანილია როგორც კონსტიტუციური ნორმა და მოქალაქეობის კანონი ჩემ დაწერილი. ისევე როგორც შერღებული ბანდების თარეში, ქუჩაში რო დადიოდნენ ბეტარებითა და ტანკები და სწორედ ამიტომ ტკივაგული რო ხედავ აი იმ სიოს 90-იანი წლების, ჩემი დაწერილი იარაღის ტარების აკრძალვის კანონით არის განხორციელებული. ამდენად ჩემი მოწოდება როგორც თქვენ აღნიშნეთ შესავალში არ ყოფილა ოპოზიციონერობა აი მის არ იყოს თუთაშხეში ხო არის თქვენი პოლიტიკური პლატფორმა რიონიოს კლასიონ კვიმსაძერო პასუხობს არ ყოფილა მოწოდება ჩემი ოპოზიციაში გადასვლა გამოიწვია იმ პროცესებმა რაც დავინახე შევარდნაძის სამეფო კარზე როდესაც მან დაიწყო ოლიგარქიაზე პოლიტიკური ძალაუფლების გადაბარება ამან გამოიწვია ეს პროტესტი და ოპოზიციაში გადმოსვლა და როგორც ხედავთ ჩემი სამწუხარო პროგნოზები ახდა დღეს ქვეყანას მართავს ოლიგარქია და ამ ოლიგარქიის მოცილების პროცესში ვართ ამ წუთში ჩვენ 28 წელია ქვეყნის ყველაზე მოწინავე საზოგადოება 28 წელია ხართ უკვე 30 კიდე 30 წელი შეგაწუხებთ თუ გამიძლებთ თანხა 2,891,699 რამეს გახსენებთ? რაშნულს ახსენებთ? ეს არის ის დაფინანსება, რომელიც ოცნების ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში 2013-დან 2019 წლამდე მიიღო ლეიბორისტულმა პარტიამ სახელმწიფოსგან. ოცნებამ რო 40 მილიონი მიიღო სახელმწიფოსგან, ეს რამეს გახსენებთ? ჩვენ ამაზე ოცნებასთან ვისაუბრეთ, როდესაც ისინი იქნებიან, ამაზე უფრო მეტი გარდა ამისა რო ოცნებას ოცნებას მილიარდერი შეფიყავს, ეს რამეს გახსენებთ და 10 მილიარდი ბიუჯეტი ოცნებისა, ეს რამეს გახსენებთ და ყველა ტენდერი მოგებული ოცნების აქტივისტებისა, ეს არაფერს არ გახსენებთ, რომ ყველა ბიზნეს გარიგება და ასე ვთქვათ, ბიზნეს შედეგი ოცნების ოფშორებზე ირიცხება უცხოეთის ბანკებში, ეს არაფერს არ გახსენებთ. ეხლა ასე თუ დავთვლით, აი თქვენ რაც მიგიღიათ იგივე ვანო ჩხარტიშვილისგან, მაგალითად რაც ვანო ჩხარტიშვილის ჟურნალისტი ბზანდებით ეს ცნობილია. სამისთვის არის ეს ცნობილი? და ჩემთვის პირადად. საიდან? საიდან? გახსოვთ ვანო ჩხარტიშვილის ტელეკომპანია მზე, სადაც თქვენ იყავით შეფი, ხო? ტელეკომპანია მზის დამსახურება იყო ზურაბ ჟვანიას მკვლელობის გამოძიება ჩვენ ლონდონში ვანო მარწაგებანა და დაფარულობა ლონდონში წამიყვანა ჩემმა განათლებამ აი სწორედ ძალიან ბევრი განათლებულია სწორედ თავის სახლის კარს რო ვერ ცილდება ბატონო სტიპენდიას როდესაც მოიგებს ნებისმიერი ახალგაზრდა დედოფლის
არა ბატონ შალვა, თქვენი სიმართლეს არ უნდა გაბრაზდეთ, როგორ ბრაზდები? ცილის მწამებლური განცხადებები ამ წლების გამავლობაში ძალიან ძალიან ხშირად ხდება თქვენს რიტორიკაში. მოდით გავიხსენოთ ერთი წლის მე მიმაჩნია რომ ვანო ჩხარტიშვილი არის ჩვენი ანაბრების ქურდი და ეს ასია. ვანო ჩხარტიშვილი მე მიმაჩნია რომ არავის არ აქვს დაღუპა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. ვანო ჩხარტიშვილი არის თანამმართველი ივანიშვილთან ერთად და თქვენ მზადდებით ვანო ჩხარტიშვილი ჟურნალისტი. ეს არის ტყუილი. მე ასე მწამს და ხომ აქვს უფლება ჩემი აზრი მქონდეს მოვლენებზე ისე როგორც თქვენ. თქვენ არ აქვთ უფლება ცილის წამოთ და მიაყენოთ ზიანი რეპუტაციას თუ ეს თქვენი განცხადება არ ეფუძნება ფაქტს. არც თქვენ არ აქვთ უფლება. თქვენი განცხადება არ ეფუძნება. არც თქვენ არ აქვთ უფლება, მე გამომაცხადოთ ბიზნესმენად, როგორც ეს ანონსში გააკეთეთ. მე რომელსაც თქვენ სიგზე ჭრილობა მაქვს საქართველოს სამსახურში შეეთმიღებ. 2 მილიონი ლარი გადაგიხადა ეს 2 მილიონი ლარი 8 წლის განმავლობაში ბატონო ირაკლი 3700 საარჩევნო უბანია საქართველოში გასაგებია და თვითონ კოორდინატორს რო 10 ლარი სასაუბრო ჩაურიცხო თქვენში გამოდის მარტო 37000 ხო რატომ არ გვაქვს საიტზე ყოველას ვინც გადავიხადოს გადასახადები თქვენი პარტიის საიტზე პროგრამა რის პროგრამა 20-20 რის პროგრამა რა გვაქვს ხალხო ბატონ ირაკლი ასეთი განათლებული ინტელექტუალური პიროვნება მეუბნება რომ პროგრამა არ გვაქვს არ იცი ჩვენი პროგრამა სოფლიო მიცი ჩვენი პროგრამა რო ჩვენ გვინდა სოციალური დაცული საზოგადოება ჩვენ გვინდა სამსახურები რო კონდეს ხალხს ჩვენ გვინდა ვისეული პენსიები რო კონდეს ადამიანებს ჩვენ გვინდა რომ კორუფცია არ იყოს სახელმწიფოში ჩვენ გვინდა რომ ოლიგარქები წავიდნენ პოლიტიკიდან და ხალხის არჩეულ საშუალო ფენას დარჩენს პოლიტიკური ძალაუფლების პრეროგატივა ჩვენ გვინდა რომ იყოს უფასო მაღლესის განათლება ჩვენ გვინდა რომ სკოლებში იყოს საბიუჯეტო ყובה ბავშვებისათვის ინგლისი არ არის საბიუჯეტო ყובה ბავშვებისათვის როგორ შეუძლია საქართველოს ბიუჯეტი ეს ისე შეუძლია როდესაც ივანიშვილებს და ჩხარტიშვილებს და ამ ბანდას გაუშვებთ ხელისუფლებიდან აი მილიარდებს რომელსაც არიხტიან ბიუჯეტში და რომელსაც ეზიდებიან აქედან ოფშორებში ვირჯინიაში მარშალის კონსულებზე პანამაში ჰონკონგში მაკაოში აი მას შეუშვებთ ბიუჯეტში და აბა ნახოთ ხალხი როგორ იცხოვრებს მოდით თქვენს კარგად იცხოვრობთ და აღარ დაგჭირდებათ არავის მსახურება نيكოლას მადურო იყო და არის ვენესუელის ესეთი პრეზიდენტი რომელმაც წინასარჩუნდ მსგავსი მემარცხენე დაპირებები გასცა. არა, თქვენ ცდილობთ ბატონო რაკი მარტო მადურომ კი არ გასცა ასეთი დაპირებები. ახლა ქვეყანაში სანდერსმა გასცა ასეთი დაპირებები. 1.7000 ბაცავთ მას ბატონო. კი ბატონო. 1.7000% არის ინფლაცია. თქვენს პროგრამაში რომელსაც თქვენ საიტზე გავეცანით ყველაზე მთავარ პრობლემაზე რაც ქვეყანაში გვაქვს უმუშევრობა აი ეს არის რასაც წერთ შრომის პოლიტიკაზე. მოდით ერთი პუნქტი ვნახოთ მარტო 520 ლარი შრომის მინიმალური ანაზღაურება სრულ განაკვეთს. ეს არის თქვენი დაპირება. იცით რამდენ მოქალაქე თქვენი პროექტია რომელიც გამოქვეყნდა წინა საარჩევნო. იცით რამდენ მოქალაქე გინდათ ეკონომიკურ დავაში შემიყვანოთ რომელიც არ იქნება რენტაბელური ამ გადაცემისთვის რომელსაც მერმაყურებელი ყავს. მოდი რენტაბელობას თავი. მოდი ვისაუბროთ ჩვენ ობიექტურად. რამდენი ადამიანი იღებს 500 ლარზე ნაკლებს საქართველოში? სანამ საქართველოში ოლიგარქის ბიზაშვილები და ნათესავების საქმდებიან მარტო და სხვა ვერავინ დეპუტატის ბიზაშვილები, გამგებლის მეჯვარეები და თანაკლასელები მანამდე არც 500 ლარი იქნება, არც საარსებო საშუალებები იქნება. მანამდე კლანის ხელში იქნება ძალაუფლებას და ცხოვრების საშუალებებს და მანამდე გამოვა და ივანიშვილი იქნება თუ მერე ჩხატიშვილი იქნება, გვეტყვიან რომ რა ქნა, აქ ვერ გიშოვით სამუშაოები და წადით ევროპაში. ხო გითხრა ბიზნესმა, წადით ევროპაში სამუშაოები ლაპარაკოთ. რამდენი ადამიანი იღებს 500 ლარზე ნაკლებს? თქვენთვის ეს ციფრი ადამიანები შიმშილით იხოცებიან და საქართველოა ქვეყანა ბატონო ირაკლი სადაც ოფიციალური სტატისტიკით 77000 ბავშვი შიმშილობს და 307 იღუპება შიმშილით და ეს ხდება იმ ქვეყანაში რომელ ქვეყანასაც მართავს უკანონო მილიარდერი რომელსაც ჩამოყავს მორიგეობით ბრაზილიიდან მზარეულთა ბრიგადა მეორე კვირას არგენტინულ მზარეულთა ბრიგადას ეპატიჟება მესამე კვირას შანხაიდან ჩამოყავს ჩინური მესამე კუხლის დასაგემოვნებლად მეოთხე კვირას ზვიგენი ჩამოყავს ინდოეთის ოკეანიდან მილიონები უჯდება მეხუთე კვირას ისტორიულ ხე 64-ის და 5 მილიონი დაუჯდება და ადამიანები შიმშილით გული უწუხდება და ქუჩაში ეცემიან და ეს კაცი ეს უცხურპირო კაცი ეს კრიმინალი გამოდის და კიდე ბედავს არჩევნებში მონაწილეობის მიღება ჩვენ ამას გავიტანთ როგორც ნაგავს 31 ოქტომბერს თქვენ თუ
არ შეგიძლიათ რაღაც შეკითხვებზე პასუხის გაცემა? შეგიძლიათ რამდენი ადამიანი არის რომელიც იღებს 500 ლარზე ნაკლებს? ეს არის თქვენი პროგრამა, ყველამ უნდა მიიღოს 500 ლარზე მეტი. იცით რამდენი მოქალაქე იღებს 500 ლარზე ნაკლებს ქვეყანაში? ადამიანები, მეგეუბნები, თქვენ რო შიმშილით იხოცებენ და 500 ლარს თუ იღებს ვინმე, ან თუნდაც 1000 ლარს, ხო? მე თქვენს დაპირებებს ეს გადასახადებში მიდის. თქვენ დაპირებებს ვცხოვრობთ. შუქის, გაზის, წყლის, სამლებში და არაფერი არ ჩებათ ადამიანებს. არაფერი. ადამიანმა უნდა მიიღოს იმდენი, რომ მას ეყოს ყვებაზე, ეყოს მოგზაურობაზე, ეყოს კულტურული ღირებულებების დასათვალიერებლად და აღსაქმელად, ეყოს ბავშვების გაზრდაზე, ეყოს ოჯახის შექმნაზე, ეყოს იმისათვის, რომ არ გახდეს სოციალურად დაუცველი, ეყოს იმისათვის, რომ არ იაროს უფასო სასადილოში და ამის შემდეგ უნდა დაიწყოს უკვე საშუალო ფენის ჩამოყალიბებაზე უცნობი და ფიქრი. ხედავთ რა შეპრობლემაა? თქვენ საუბრობთ დაპირებებზე და დაპირებების უკან არ არის გაკეთებული კალკულაცია. საქართველოში 500,000-ზე მეტი ადამიანი 500 ლარზე ნაკლებს იღებს. ირაკლი ბატონო, ჩვენ კალკულაცია გაკეთებული გვაქვს. მარტო გიძინა ივანიშვილმა, როდესაც ააფეთქა საღდრისი, მას შემდეგ 5 მილიარდი დოლარის ოქროს საბადო გაიტანა ფოთის და ბათუმის პორტების მეშვეობით. ოფიციალური სტატისტიკა ჩახედეთ. 5 მილიარდი ოქროს. ეს არის პასუხი რამდენი ადამიანი? 1 დოლარი არ შეიტანა გადასახადი ბიუჯეტში. აი ეს 5 მილიარდი რო დაბრუნდება უკან, ვანო ჩხატიშვილის წაღებული 10 მილიარდი რო დაბრუნდება უკან, მამაცაშვილის რკინიგზიდან წაღებული 3 მილიარდი რო დაბრუნდება უკან, კალაძეების 2 მილიარდზე მეტი რო დაბრუნდება უკან, მერე შეიქმნება გადარჩენის ფონდი, მერე ეს გაეშვება ეკონომიკაში, გაეშვება ხელფასებში, გაეშვება წვლილი და საშუალო ბიზნესში და ასე მოახდინეს სახელმწიფოებმა აღდგენა. ახლა ევროპა მოახდინა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ აღდგენა მარშალის გეგმით, რომელიც შეფასებულს 2 მილიარდ ნახევარი იყო, მეტი კი არა, მაგრამ სრულად გამოიყენეს და ეფექტურად და ჩვენ ახლა 20 მილიარდი გვაქვს საგარეო ვალი და ეს მთელი თანხა, რომელსაც ჩვენი ასე ვთქვათ შვილები გადაიხდიან, წასულია ივანიშვილების მინისტრების აი ამ ბიუროკრატიისა დეპუტატების ჯიბეში. 51 მილიონერი დეპუტატის ჯიბეშია წასული, რომლებიც ურცხვად შედან პარლამენტში ქართული ოცნების ეგიდით და იღებენ კანონებს იმის თაობაზე, რომ თურმე ჩვენ უნდა მოვითმინოთ ჩვენ ჩაოლებრიმა მოკდავებმა და მათ უნდა მეტი ფული აკეთონ და სამაგიეროდ ჩვენ უნდა ვიხადოთ მათი გადასახადები. სამ თეთრიან ელექტროენერგიაში უნდა გადავიხადოთ 23 თეთრი, რომ იმ ყაჩაღ დეპუტატ არველაძეს, ძველ მაფიოზას მილიონები შეუნარჩუნდეს ენერგეტიკის ხაზით, რომ შეიყვანეს დეპუტატად, რომ ეს უხუცესი ტრისას ეგისთან მაგისთან უხუცესები. ჩვენ უნდა ვიხადოთ ელექტრო იმაში, რა ქვია, ბენზინში 3-მაგი და 4-მაგი, იმიტომ რომ ენუქიძეს, რომელიც არის ოცნების დეპუტატი, ეხლა ისევ რაჭაში იყრის კენჭს, არ შეუმცირდეს მილიარდები და მილიონები. ჩვენ უნდა ვიხადოთ 1 ლარიან წამალში 30 ლარი, იმიტომ რომ ოქრიაშვილს, ბანდიტს, არ შეუმცირდეს მილიონები და მილიარდიანი შემოსავლები და ამათ მა უნდა კანონები დაგვიწესონ იმის თაობაზე, როგორ ვიხადოთ მათ მაგივრად გადასახადები. ეს ეპოქა გეუბნებით დამთავრდება. ამას არ დამთავრებს ნათელაშვილი, პატრიაშვილი, პავლეშვილი, იმაშვილი, ამას დამთავრებს ხალხი. ამას დამთავრებს ძალიან მალე ორთვეში. მოდი შეთხოვოთ დრამას. ორთვეში და ათღეში, ხო? თუ მოდი შევთვალოთ 13-ზე. პრეს კონფერენციის რეჟიმით პასუხების გაცემა 50 დავაცალოთ. თქვენ თუ ეკონომიკა გაინტერესებს რიკარდო სმიტის თეორიებიდან დაწყებული მარქსის კაპიტალი დამთავრებული, მოვაწყოთ ეკონომიკური გადაცემა და მე მოვალო. კი ბატონო, ოღონდ. ჩვენ ვილაპარაკოთ პოლიტიკაზე, რომლის შემადგენელი მთავარი ნაწილია ეკონომიკა. მე მზადდორ თავი პოსტულატები გითხრა. 50 საიდან ავამუშავებთ აი ამ ამადგან წაბილ წუთს. ვაცალოთ ერთმანეთს. 50 უცხვეტი წუთი ეთერი. ეს არის ჩვენი გადაცემის ქრონომეტრაჟი და ეს არის ის დრო, რომელიც თქვენ გაქვთ. ჩვენ ეს დრო აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ თქვენს წარსულზე, პოლიტიკურ წარსულზე სასაუბროთ. ეს არის მნიშვნელოვანი. მომავალი უფრო საინტერესო ხო რა ხალხისთვის? მაყურებელმა უნდა ძალიან კარგად გაიხსენოს თქვენი წარსულში გაკეთებული გადაწყვეტილებები და განცხადებები და აუცილებლად უნდა დაგვშეს დრო, რომ 20-20 სტრატეგიაზე ვისაუბროთ. მე იმიტომ მოვედი ბატონო, აქ დღეს ხო შემოძლო არ მოსულღავთ? ძალიან თქვენი ვარ. რო ვიცი თქვენ რა სიუპრიზებს გამიმზადებ და შემზადებული ვარ წინასწარ. არც მეწკინება, არც გაგიბრაზდებით, ასე რომ რა გნება. ჩვენი სიურპრიზი ეს არ არის, როგორც ცნობილია. ჩვენ ვიცით, ერთმანე ჯერ კიდე ტელეკომპანიამ ზიდან იქიდან ოპონირებდით, ხო გასაოთ? მაშინ ახლა უფრო ახალგაზრდა იყავით, მაგრამ ახლაც კარგად გამოიყურებით. დიდი მადლობა.
პარტიის დაფინანსების ახალი კანონი, რომელიც ზალაში შევა 20-ოც არჩევნების შემდეგ, ყოველ 50,000 ხმაზე პარტია მიიღებს 15 ლარს. ისეთ რაღაცებზე მედავებით, აი როგორ არის, იცით, აი მე გედავებით რამეზე. მარტო თქვენ კი არა, ზოგიერთ კიდე სხვა ჟურნალისტი პროსახელისუფლო. ანეკდოტია ასეთი რა. მაყურებელმა უნდა იცოდეს ხმების ბიზნესის შესახებ. გაგამხელულო? არა, არა, მე რეგულარულად საბჭოთა მილიციაში იღებენ თანამშრომლებს, კონკურსია. და დგას ბოძი და უნდა შარი მოძდონ ამ ბოც. და იმას მიიღებენ, ვის ყველაზე კარგ შარს მოძდებს. ნუ ორმა რაღაც სისულელე უთხრა და მესამე მივიდა და შენო ამხელა რო აყლანწულ ხარ, აქო ტოტები რატო არა გაქო და განცვიფდე და მიიღეს პირველი პოლკოვნიკად. აი თქვენ ეგრე მოგდით. ეხლა პარტიების დაფინანსება ჩემი მოგონილია, პირველად ურუგვაიში დააფინანსეს 1928 წელს პარტიები და დღეს თან სოფლიოში ფინანსდება ყველა პარტია. თუ დამასრულებია ბირმის ჯუნგლებიდან დაწყებული და აგერი რა ქვია, კანადის ჩრდილოეთი დამთავრებული და მე რას მაბრალებთ ვერ გავიდა საქმეში. ყველა პარტია ფინანსდება ბიუჯეტიდან და პლუს ამას ბიზნესიდან ფინანსდება ყველა პარტია მიუხედავად იმისა პოზიციაში თუ ოპოზიციაში. ის დაფინანსება რაც იგივე ჩვენ გვხვდება თვეში, ხო? აი სახელმწიფო ფონდი არის 33000, ის ყოფნის მსხვილ რეგიონებს, მსხვილს რამდენიმეს და ცენტრალურ ოფისს. დანარჩენი მთავრდება, ვсё. თქვენ დათვალეთ ივანიშვილის და მისი პარტიული ძმაკაცების მიერ მოპარული მილიარდები ჩვენი ხალხისგან. თქვენ მეკინუ მიხვდით იმ თეთრებს, იმ თეთრებს, რომელსაც ქართული ოცნების სახელმწიფო ბიუჯეტიდან საერთაშორისო ნორმების გათვალისწინებით მიიღებს ყველა პარტია. ქართული ოცნების წარმომადგენელი ხართ? ქართული ოცნების წარმომადგენელი ვარ, ამიტომ ვარ ბედნიერი. ამიტომაც როდესაც ჩვენ ჩვენ ქართული ოცნების ჩვენ როდესაც გვეყოლება ქართული ოცნების წარმომადგენელი სტუდიაში. რატო არ მოკავთ აქ ბიძინა ივანიშვილი და რატო არ ეკითხებით რომ სად არის უფასო ფული, სად არის ნულოვანი კრედიტები, სად არის 5 მილიონი თვითონ სოფელზე, სად არის განახევრებული გადასახადები, სად არის უფასო ჯანდაცვა, სად არის უფასო უმაღლესი განათლება? რატო არ ეკითხებით ამას? სად არის უვიზო რეჟიმი რუსეთთან? სად არის დეოკუპაციის დაწყება? სად არის კორუმპირებულობის დაჭერა ფასებზე? თქვენ თუ არქს რატო არ მოყავთ? ეს თქვენ თუ მარაზი 21 საუკუნის დარწმუნიათ რომ მას აი ესეთ სათფურის პირობებს უქმნი და მე მეკითხებით თეთრებზე ამხელა პარტიისათვის რომელსაც მთელი სოფლიო იცნობს თეთრებზე სული გხვდება ეს წლები? მოდით ნახოთ რა თეთრებზე არის საუბარი. თქვენ სული ფინანსურის გამო და სპეციალურ ბლოკადაში ვართ მოწყობილი იმ დონეზე რომ როცა არჩევნების წინ კრედიტის აღება გვინდა ბატონო ირაკლი რომელიც გვეკუთვნის კანონის საკითხი ყველა ბანკი დაფინანსებაზე საუბარია რომ კრედიტი არ მოგცენ ჩვენ მაყურებელმა უნდა გაიგოს აუცილებლად. ივანიშვილი თავის პარტიას ყოველთვის აძლევს რამდენიმე მილიონ კრედიტს და მე ჩვენ გვახდევინებს მის პროცენტს, თავის პარტიის პროცენტს. არის ციტყვენი გამბავი. შესაძლებელია რომ მოაკოცნება კითხვის. შესაძლებელია შეკითხვა დაგისვათ. არა, შეკითხვა უნდა დაასვათ, მაგრამ უნდა მოისმინოთ პასუხი. ჯერ არ დამისვია შეკითხვა მარტო პასუხი. არა, შეკითხვა. ბატონო შალვა, შეხედეთ რამ თქმა. ერთი და არა მრავალ კომპონენტია. მაყურებელმა უნდა იცოდეს. მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ თითოეული ხმა, რომელსაც მისცემს ნებისმიერ პარტიას და ლეიბორისტული პარტია არის გამონაკლისი. პირველი 50,000 ხმა. პირველი 50,000 ხმა. ნიშნავს 15 ლარს თითო ხმაზე. ჩვენ თუ დავით თქვენ რა გინდათ თქვენი ბოლო არჩევნების შედეგად? მე ვცხოვრობდე გამოქვაბულში, არ ქონდეს პარტიას ოფისი, არ იდგეს იქ დარაჯი, რომ ნებისმიერი მოვიდეს და დაგვიწვას, არ იყოს იქ ბეჭდავი, პროგრამისტი, არ იყოს რეგიონის კურატორები, არ იყოს საშუალება რომ თქვა გადავიხადოთ ელემენტარული მივლინების ხარჯები, ეს გინდათ რომ? არა, მე მინდა რომ ამომრჩეველმა იცოდეს. დიოგენივით ამომრჩეველმა უნდა იცოდეს რა გვიჯდება ჩვენ შალვა ნათელაშვილი ოპოზიციაში. მომავალი და მათი შვილების ბედნიერება უჯდება ივანიშვილის, მისი ოჯახის და მისი ბანდის შენახვა. მათ შორის 2016 წელს გავიდე 2016 წელს მათ შეამხანაგებული ტელევიზიებისა და ჟურნალისტების შენახვა. 2016 წელს ისეთები როგორებიც არიან რამი შვილები, ნაცული შვილები, ხანდია შვილები მილიონებს როაკეთებენ სიბინძურეებში, რუხაძეები, ყველა სიბინძურეს 2016 წელს თქვენ მიიღეთ 55209 ხმა. 2013 წელსაც 55000 ხმა. მე გავაყალბე ხმები და ყველა დავიწყე. არა, პირიქით, შეხედეთ თქვენთვის ძალიან კარგი საშუალებით ვის ხმა მოგწვა, ვერ გავიგე. 50000 ხმას თუ მიიღებთ 20-ში, გარანტირებულად გექნებათ 750000. მე მეკნება ეს, მე მეკნება. აუდიტოროზის ყოველდღე და ამოწმებს თითოეულ თეთრს.
პარტიაში. შესაბამისად. ეს მე მექნება თქვენ ამას. აი ეს არის ცილისამება, აი ეს არის უზნეობა და ეს არის არაჟურნალისტური ქცევა და ეთიკის დარღვევა. როგორ შეიძლება? აგერ არის აუდიტში და დოკუმენტებში. ამთანხას არ ათანხმებით. ეს არის 50000. მე ეს შემია თუ 23700 უბანია პარტიაში. შესაბამისად. უბანი სადაც კოორდინატორია და უბნის კომისიის წევრია. შეკითხვა. და ეს შემი იქნება? ეს შემი იქნება? შეკითხვა, გეკითხები. ახლა მე დაგითვალოთ თქვენ რამდენი აიღეთ რა ჟურნალისტურ საქმიანობას ეწევით. იქნება რამდენი ათეული მილიონი. დამერწმუნდით, აქ ხოიღეთ 25000 მინიმუმ თვეში. ძალიან კომფორტულია პოზიციაში ყოფნა. 10000 ჯერ მეტი ვიდრე ვეტერანის ხელფასი, რომელიც ომში იდგა და ტყეს უშოდა შუმს, აი თქვენი ხელფასი. 10000 ჯერ მეტია. თქვენ უნდა შევწყვეთ ამის. ისე როგორც ყველა მაღალ ხელფასზეა უნდა შევწყვეთ. ყვილი იყო კიდე ერთხელ ბოლო 25000 ნაკლებს თქვენ არიღებთ თვეში და ეს გავაპარაკეთ. ნამდვილად. მე თვითონ შედობაში მოგახმაროთ, მაგრამ უნდა გადახედოთ აი ამ ქვეყნის უბედურებას და 750000 ლარი პარტიების და პოლიტიკოსების საქმიანობა, ვინც ამ ქვეყნის გამოსაყვანად იბრძვის ნაციონალურ მოძრაობა, აი ესე ეუბნებოდა ჟურნალისტებს რა შეაფასონაცა. თქვენ შეგვიძლია გააქვს სურვილი რომ ჟურნალისტებს გითხრათ რა შეგეკითხათ. არა, ჟურნალისტი უნდა იყოს მიუმხრობელი და ობიექტური. როცა ჟურნალისტ ტენდენციურობა ეტყობა, მე მას ეუბნებიან შარეს იმართლეს. ჩვენი ამოცანა არის რომ მაყურებელმა იცოდეს და ამომრჩეველმა რა რა უნდა იცოდეს მაყურებელმა თქვენ მეუბნებით იმას რაც სოფლიო მიწის რო ყველა პოლიტიკური პარტია დედამიწის უგზე ფინანსდება და ის თანხა რაც თქვენ ჩავომითოლეთ ამხელა უზარმაზარი პარტიისათვის არის აი როიტყვენ აღარ მიდი ახლა თქვა რა არის ეს არის დაცილვა დაცილვა როდესაც ის რა ქვია მარტო იმ ბორჯომის არჩევნები მართველ პარტიას უჯდება 1 მილიონი დოლარი 1 მილიონი ხო მე მთელ საქართველოში 3700 უბანზე მაქვს ის თანხა რაც ახლა დაასახელე 750000 გარანტირებული ლარი წელიწადში ქმნის თუ არა ოპოზიციაში დაშენისთვის ძალიან ხელსაყრელი ახლა ეს წყალი რომ დავლივე ესაც დანაშაულო ჩამეთვლება აი გენდობი და დავლევ იქნებ ესაც აწყობოთ რამდენი დავლევ ამიტომ არ არის ახლა ბატონ შალვა ამიტომ სტუდიისათვის რომ გაგაცეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ გარანტირებული შემოსავალი და ნული პასუხი რაზე ჩვენ ოპოზიციაში როდესაც ვიმეორებ რომ მე უდიდეს სტამდობები მეკავა საქართველოს ჩემთვის ჩემ პერსპექტივისათვის რეალურად არც არაფერი არ იყო მე დიპლომატურ აკადემია დავამთავრე საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა სამინისტროს საბჭოთა კავშირის პოლიტბიუროს წევრებს და მათ ოჯახებს შორის ვტრიალებდი საერთოდ მქონდა სულ სხვა პერსპექტივა. მე ჩამოვედი საქართველოში, როცა დავინახე, რომ ამ ქვეყანას ჭირდებოდა ჩემი ცოდნა, ჩემი განათლება, ჩემი პირადი მაგალითი და პირადი მაგალითი მე მივეცი პოლიტიკოსებსაც ბევრ ასპექტში. მე ვარ ერთადერთი პოლიტიკოსი, რითაც მოვედი პოლიტიკაში, იმით ვარ ამ წუთში. მოვედი პოლიტიკაში კორპუსში მქონდა 2-ოთახიანი, ეხლა მაქვს 3-ოთახიანი. მოვედი პოლიტიკაში ბაზალეთში მქონდა სახლი 2-სართულიანი, მანსარდით, ეხლა მაქვს იგივე სახლი. მოვედი პოლიტიკაში მქონდა 1 მანქანა, მყავს 1 მანქანა. მომცეს სარეფორმო მიწის ნაკვეთი ბაზალეთში და ის ნაკვეთი მე დაუთმე ჩემს მეზობელ მშრომელ გლეხს ზაქრო პაპიაშვილს. ეს იცის თქვენ არაფერი არ ამიღია. ყოველდღე იყო ზარები მინისტრებიდან, ბიზნესმენებიდან, ბატონო შალვა 300 კვადრატული მეტრი რუსთავზე განთავისუფლა ხომარგინდათ, აგერ ბატონო დახლებია თავისუფალ ბაზარში ხომარგინდათ. ეს ასე არ არის ბატონო შალვა. თქვენ დამისახელეთ. ეს ასე არ არის ბატონო. ხო, ხო, ეხლა ოპერაციის ფონდიდან დამიწყებთ კითხვას, ოპერაცია რატო გავიკეთე და რატო ჩამერიცხეს თან? არა. აბრას. 2008 წელს თქვენ იყავით დეპუტატი. აგირჩეს. ხო, მე 6 თანაპარტიალთან ერთად მოხდით პარლამენტში. თქვენ როგორც სხვა პარტიებმა ბოიკოტი გამოუცხადეთ სააკაშვილის გუნდს და თქვენი მანდატები დახიეთ. გაანადგურეთ. ხო, რა გაწუხებთ ახლა? მე არაფერი არ მაწუხებს. დეპუტატის ხელფასს რატო იღებს? ბოლო მომდევნო 4 წლის განმავლობაში. იმიტომ რომ დეპუტატად არჩეული ვიყავი. მაგრამ თქვენ ხელფასი მეკუთვნოდა და იმ ხელფასს იმ არა დეპუტატობაზე არა პარლამენტში შესვლაზე ვთქვი უარი. მაგრამ დეპუტატობის შეწყვეტაზე უარი მითხრა პარლამენტმა, გვითხრა ჩვენ. არ გახსოვთ ეს? ხე დათრაზე არის აბა. გეტყვა და მოგიტანდით. ხო. დეპუტატის ხელფასი მაშინ 50000 ლარი. არ მეკუთვნოდა ხელფასი ამ ქვეყანას. ლარი აიღეთ იმისთვის რომ არ მე უფასო საშუალო განათლება ვაჩუქე ჩემს ქვეყანას და რამდენიმე მილიარდი ვაჩუქე. ჩვენ რო დენის ტარიფი დავაგდეთ 17-მდე და 11-მდე თბილისში 3 წელი 3 მილიარდი ვაჭუქე და ხელფასი მიდრით თქვენ მე 30 წელი პოლიტიკაში ნამყო პიროვნებას უთვლიან რამდენი მოიპარა ბიუჯეტი და რამდენი წაიღო რამდენი ჩუმი ბიზნესი გაიკეთა რამდენი ქონება სხვა საკვებზე გაიფორმა ამაზე მივა ხო ხო ამაზე დამეთვალეთ კი ბატონო სხვა დათვალე
რეალზე არ არის. მაყურებელმა ძალიან კარგად უნდა იცოს, რომ შალვა ნათელაშვილი რეალზე მედაოდესაც ამბობდა, რომ არის პარლამენტის წევრი და ივანიშვილის ტელევიზიად გადაიქცევეს მალე ძალიან ორთვეში გასა 200,000 ლარი გაქვთ აღებული 4 წელიწადში იმაში, რომ არ დადიოდით პარლამენტში, არ ღებულობდით მონაწილეობას. კანონ შემოქმედებით საქმეში. პირველად მუშაობა 4-1 წელს 200,000 ლარი აიღე ჯამში. 4 წლის განმავლობაში შეიძლება არ უნდა მიიღო დეპუტატი არ ვიყავი? თქვენ ხო თქვით რომ აღარ ახარ დეპუტატი, თქვენ ხო პარლამენტიდან წამოხვედით? მე ბოიკოტი გამოუცხადეთ ჩვენ პარლამენტის სხდომებს, იმიტომ რომ შედეგები გაგვიყალბეს, მათ შორის ივანიშვილის ნებითაც, ისევ როგორც 99 წელს პარლამენტში არ შეგვიშვეს ივანიშვილის დაფინანსებით, დაფინანსამ რეწოლობა გადაარჩენა საქართველოს გოგია თოფაძე და თემალაძე და ჩვენ მაგივრად არ გახსოვს რომ შეიყვანეს ოპოზიციად. ეს ივანიშვილის ჩალიჩის შედეგიც იყო, ხო? ჩვენ კომპენსაცია გვეკუთვნის, იცით რამდენი? თქვენი იცით თუ არა რომ ჩვენ პარტიამ 2011 მაბათი 2008 წლის 30 ივლისს მოვიგეთ ევროპის სასამართლოში სარჩელი და სასამართლომ გვაღიარა დევნილ და უფლებაკვეთილ პარტიად. გვაღიარა ოფიციალურად ერთადერთი პოლიტიკური პარტია ვართ სოფლოში, რომელიც საერთაშორისო სასამართლომ აღიარა არჩევნების გაყალბების მსხვერპლად. მოდი ფინანსები დავასრულოთ და გადავიდეთ პოლიტიკაზე. და გვეკუთვნოდა კომპენსაცია ბიუჯეტიდან იმდენი. აი გახსოვთ ივანიშვილმა რომ ვითომ დაეხმარა, რა ქვია, იქ კახეთს და იმებს ქარი დაზარალებულებს და მე 80 მილიონი წაიღო ბიუჯეტიდან, ხო? ამაზე ამის ნახევარი მაინც გვეკუთვნოდა ბიუჯეტიდან იმ ზარალის გამო, რაც მოგვადგა ჩვენ როგორც პარტიას. თქვენი კალკულაციით 2 მილიარდზე იყო საუბარი, სწორია თუ არა? რაც უნდა მიიღოთ თქვენ კომპენსაციის სახით. არა, არა, არა. არა, ამაზე არ იყო, მაგრამ იყო 10 მილიონზე იყო საუბარი და ნუ პრინციპში რაც დაatmaqopili ევროპის სასამართლომ ის თანხა წაიღო ევროპელმა ადვოკატმა გერმანელმა. ფინანსები დავასრულოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის. ხო, ფინანსების სრულება ძალიან უგვიმღაბოდ, თქვენ ვერ დამიტკიცეთ ვერც ქთამი, ვერც ქურდობა, ვერც ბიუჯეტის მითვისება, ვერც უკანონო ბიზნესი, ვერც ნეპოტიზმი. არც ერთი არ იყო მიზანი. მიზანი იყო რომ ჩვენს მაყურებელს. აბრაზე დავკარგეთ ამდენ ძვირფასი დრო, ველაპარაკა პროგრამაზე, მოქმედებაზე, ხანდელამოსანებზე. აუცილებლად ვისაუბროთ. ძვირფასი დრო კი არ დავკარგეთ. მაყურებელს შევახსენოთ რომ შალვა ნათელაშვილმა 4 წელიწად ჩაიღო მინიმუმ 200,000 ლარი იმისთვის რომ არ დადიოდა პარლამენტში, არ იყო კანონშემოქმედების საქმიანობაში ჩართული. უარი თქვა იმ მანდატზე, რომელიც მისცა მას ამომრჩეველმა. ასევე დრო რომელიც თქვენთვის რომ დავკარგეთ. შევახსენოთ მაყურებელს რომ შალვა ნათელაშვილი 75,000 ლარს გარანტირებულს 4 წლის განმავლობაში თუ მიიღებს ისევ 50,500. ჩვენ ამას მე როგორ მეუბნებით, როცა რამდენიმე ათეული მილიონი ჩხატიშვილისგან მიცემული პული ჩაჭიპული გაქვთ? ყოველ რომ სახურო მას ერთგულად და ეს ფული არის ჩვენი ანაბრების, ჩვენი ბებიების, პაპების, მამების და დედების ფული. ჩვენ არ უნდა საუბრობთ. მსგავს, მსგავსი ცრუგან. არ მიხარ ახლა რომ არ საიდუმლო ანგარიშები ჩხატიშვილისგან გახსნილი მარშალის კონძულებზე, ვირჯინიის კონძულებზე და ლონდონის ოფშორულ ზონებში არ არსებობს. აი ჩვენ მოვა ხელისუფლებაში და მაშინ ცოტა კომედი შოუს ემსგავსება თქვენი განცხადება, მაგრამ ჩვენ თქვენ უფრო ემსგავსებით ასეთ კითხვას. სიცრუეზე აგებული განცხადებები რომელსაც თქვენ აკეთებთ. და სრული სიცრუე და წილის სამყარო. არ აგიღია. არაგიღია. როდესაც თამი ქთამერები არის თამი არა და პარლამენტარის ხელფასი 2018 ბიჭო ხელფასი თუ არა იყო კაცმა და წყალი არ დალია და ყავა არ დალია როგორ ნევიცოცხლეს და რომ არ გააკეთეთ ის რას როგორ გააკეთეთ რაც მე გავაკეთეთ ხელმა თქვენმა დღევანდელმა ხელისუფლებამ ვერ გააკეთა და ვერ გავაკეთა პარლამენტის რამდენ სესიას და არც ერთს არ დავესწარი და ამაში აიღეთ 200,000 არც ერთს არ დავესწარი იმიტომ რომ ოპოზიცია არ შევიდა პარლამენტში გესმით თქვენ ოპოზიციამ უარი განაცხადა ოპოზიციამ ორი განაცხადა პარლამენტში შესვლა ზე, იმიტომ რომ ჩაითვალა არჩევნები გაყალბებულა. თქვენ ახლა გაიგეთ ეგ ამბავი? იქ არ შევიდა გუბა სანიკიძე, იქ არ შევიდა დავით გამყრელიძე, იქ არ შევიდა ლევან გაჩეჩილაძე, იქ არ შევიდა ეკა ბესელია, იქ არ შევიდა კონსტანტინე გამსახურდია და მე უნდა შევსულიყავი მარტო და უნდა ეთქვათ მე რომ არა კი მერე მაინც თქვენ ზოგიერთმა თქვენმა უფროსებმა რომ სააკაშვილთან იყო შეკრული და პარლამენტში შევიდა და არჩევნები გაუპრავა. აბა რას გავაკეთებდი მე როგორ ფიქრობთ? რა სიტუაციაში როცა ხალხი იყო გარეთ ქუჩაში გამოსული და გაუბნებოდა ფეხი არ შედგა პარლამენტში და ეხლავე დაჭერით მანდატები არ გახსოვთ ეს კადრები? ამოიღეთ თქვენ საფრთხეს. თქვენ აიღეთ გადასახადების გადამხდელები 200,000 ლარი. მეორე მსოფლიო დაწყებას მე დავამბრალებ, ავანიშების დაწყებას მე დავამბრალებ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია ბატონ შალვა, თქვენ რაშიც აგირჩიეს, იმაში აიღეთ ფული და ამ ფულის სანაცვლოდ არაფერი 4 წელი არ გააკეთეთ. რაც მე გავაკეთე ქართულ პოლიტიკაში, თქვენ 10-ჯერ დაიბადოთ, იმის 10%-ს ვერ გააკეთებთ. ხალხისთვის რაც გავაკეთე. ეს არნიშნავს რომ მე ჩამოგიტყვე რაღაცა. ეს არნიშნავს რომ მე არ შევიყავი დეპუტატად მაშინ 2008-ში ოფიციალურად ოფიციალურად მეკუთვნოდა რა მნიშვნელობა აქვს დეპუტატს უფლება აქვს თემსოფლიოში ბოიკოტი გამოუცხადოს პოლიტიკური მოსაზრებით პარლამენტის სხდომებს. ეს
ხდება ამერიკის კონგრესში, ეს ხდება ისლანდიის რიქსტაგში, ეს ხდება ბრიტანეთის თემთა პალატაში, ეს ხდება საფრანგეთის სენატში და გადახედე კონსტიტუციურ სამართალს. ერთ პოლიტიკური მოტივირებით პარლამენტში რომელიც ჩამოთვალეს სამუდამოდ, მაგრამ პარლამენტში დეპუტატი არ იღებს ხელფას იმისთვის, რომ არ არის ჩართული კანონ შემოქმედებით საქმიანობაში. შალვა ნათელაშვილი, ამ ხრივ არის ძალიან საინტერესო სფეროა პოლიტიკა. რა კანონ შემოქმედებაში უნდა ყოფილიყო ჩართული 5-კაციანი ოპოზიცია 150 თუ 200-კაციან პარლამენტში? რა კანონ შემოქმედებაში? ჩვენ ახლა გარდანაც ვაკეთებდით იმ საქმეს, რაც ჩვენ უნდა გვექნა. რა გადაწყვეტილებებსაც იღებდნენ, თავზე ვახურავდით. და ვინ იყო ჩვენზე მაგარი ოპოზიციონერი? ან შევარდნაძის, ან სააკაშვილის, ან ივანიშვილის, იქნებ დამისახლებული რომელიმე ერთმანეთს. და მიგსაკუთროდა ხელფასზე თუ შალვა ნათელაშვილს არა, გიორგი გუგავას არა, აი იმ ხალხს ვინც ჩემთან არის ახლა პარტიაში. ეს როგორ თქვენ თვლით? მიგსაკუთროდა ახლა პირველად გავიგე რომ პოლიტიკოსს ედავებიან ხელფას რატო იღებდი? ვიმეორე პოლიტიკოსს ედავებიან ქურდობაზე, ყაჩაღობაზე, მაიმუნობაზე, ბოზობაზე, რა ვიცი ათას რაღაცაზე. აი ამ სისულელეზე არცერთ ქვეყანაში, არცერთ ეს მიდატრული სიტყვა, არცერთ ქვეყანაში პოლიტიკოსს არ ედავებიან და ეს ტენდენცია დანერგეთ თქვენ და დამფუძნებელი ბრძანდებით აი ამ სტოლბის და პოლიციელის ანეკდოტო გიწერით აი ამ ჟანრისა ტელევიზიაში. ეს ღირსებას არ გიკეთებს, თქვენ უბრალოდ არ გსურთ ფინანსების საუბარი. ძალიან სწრაფად რომ დავამთავროთ ეს თემა. რა ფინანსები არ გსურთ? 500,000 დოლარი. ხელფასი ავიღე, ხო? შეიძლება და სადმე უთხარით ვინმეს რომ ხელფასის აღებაზე ვედობით პოლიტიკოს გასკდები ასეცილი. 500,000 დოლარი 2008 წელს თქვენი დავალებით შეინახა თქვენი პარტიის ყოფილმა წევრმა სოსოს შატბერაშვილმა და მე ის დაგიბრუნა თამის შესახებ მან განაცხადა. ოუ, თქვენ ახლა აქ ფსიქიატრიული საღამო გაქვთ თუ აგენტურის? უარ ყოფთ ამას. აგენტურის ის. უარ ყოფთ ამას. თქვენს მიერ დასახლებული პიროვნება აგერ აქ 44 აფთიაქი იყო დელიზე, იმ აფთიაქის პრობელი გახდა და თურმე ლიცენზია აქვს ნარკოტიკების გაყიდვაზე. ვინ საუბრობ? აი ვინც თქვენ გვარ დაასახელი. სოშო სატვენ. დიახ, დიახ, ლიცენზია აქვს ნარკოტიკების გაყიდვაზე. 2000-დან 2005-მდე. იმდენ ნარკოტიკს ყიდდა რომ მთელი ვაკე საბუთალო მოწამლა თურმე. პოლიციის აგენტი 80-იანი წლებიდან ყოვლად გარეცხილი ყველაფერის ნეობისა. ახლა გახდა გარეცხილი 11 წელი იყო გენერალური დივანი თქვენი პარტიის. 11 წელი. ხო, თქვენ მომხოთ წინასწარ პროგნოზირებას ადამიანს რა მოუვა თავში და რა შემაგი შეუჯდება? 500,000 საიდან ქონდა მას? მე არა ვარ ისაქმე იესო ქრისტეს სამწუხაშვილი ვარ იმ კინოშოუ. 500,000 საიდან გადა? თუ რა სისულელეს ამბობთ ახლა? არ არსებობს ეს თანხა, არ არსებობდა? არ გეკადრება თქვენ ჟურნალისტის იმი ჯინგრებ და ამით. კარგი. ახლა მე თქვენ ამავე წელს 2008 წელს გუშინ ჩხატიშვილმა დამოგიგზავნა 10 მილიონი დოლარი. თქვენ არერთხელ უკვე თქვით ეს. არა, ახლა გიკონკრეტებ. 2008 წელს პროკურატურამ განაცხადა რომ გამოძიების მასალების მიხედვით 100,000 დოლარზე მეტი პროკურატურის მტკიცებით გასული წლის შემოდგომაზე ლეიბორისტული პარტიის წევრებს ისრაელის მოქალაქემ ანატოლი მოტკინმა გადაურიცხა. საქართველოს პროკურატურას ტყუის. საქართველოს პროკურატურაც კი არ ტყუის. საქართველოს პროკურატურა ტყუილის სილისამების და დამნაშავეთა დამფარავი მთავარი სტრუქტურა და ივანიშვილის ასე ვთქვათ, აი პირსაბანი, პირსაბანი. საუბრობ ბატონო, შალვა ივანიშვილი მაშინ ჯერ არ იყო, ანუ საქართველოს პროკურატურაც საუბარი. სისტემა არ შეცვლა შეურნაძის შემდეგ. სისტემა იყო ერთპარტიული, ერთპიროვნული. ივანიშვილმა რა თქმა უნდა რეკორდები მოხსნა უზნეობის, ყაჩაღობის და ყველაფრის. და ეხლა გადავდივარ ჩვენ მრავალპარტიულ სისტემაზე, როდესაც პარტიები ერთმანეთზე იქნებიან ჩასაფრებული, იქნება კოალიციური მთავრობა და ეს მარაზმი, რაც ჩვენ გავიარეთ, იქნება დამთავრებული სრულად. რა შეიძლება როდინდელი პროკურატურა, როდის იყო საქართველოს პროკურატურა დაგვეებული სიმართლის ქმნით სრულდება მართლმსაჯულებით. დისკომფორტული თემები რა. არა, ჩვენთვის დისკომფორტული თემები არაფერი არ არის იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ხედავთ მოსყიდულ ჟურნალისტებს, მოსყიდულ ტელევიზორს და ასე შემდეგ. ბიუჯეტი თან ეთყობა გადაიჭვეთ რეალურ ჟურნალისტიკას ეს ჩანს. რომ გააჩნია ვის რა გონია რეალური ჟურნალისტიკა. 14 წელი BBC-ზე მუშაობდი, მოდით რეალურ ჟურნალისტიკაზე ჩემთან მოიკითხოთ. არ გეტყობათ რომ არ დაგიმალოთ, ნუ გეცხინებათ რომ BBC-ზე გაქვს პრაქტიკა გავლილი. BBC-ზე ახლა ასეთ კითხვებს არასოდეს რესპონდენტს არ. აი ზუსტად ეს შეკითხვებია რომ BBC-ზე შეიძლება არასდროს ვიდეო კამერა, ვიდეო კადრები აჩვენონ რომ პოლიტიკოსმა ვიღაცას ფული გამოარტვა, პოლიტიკოსმა რაღაცა გააფუჭა და დააზიანა მიითვისა, ვიდეო კადრები ჩანაწერები ხმის. შალვა ნათელაშვილის 2009 წლის დეკლარაცია, 2009 წელს თქვენი და თქვენი ოჯახის წევრების საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება, ჩანაწერი, ჩნდება თბილისის ჯავახიშვილის 88 ოფისის ფართის 376 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი, სადაც განთავსებულია ლეიბორისტული პარტიის ოფისი. ოფისაც მე დავებით ვერ გავ. გეკითხებით, ოფისი თქვენი საკუთრებაა? ოფისზე მე ვარ პასუხისგებელი, სანამ მე ვარ პარტიის თავმჯდომარე. იქნება სხვა პარტიის თავმჯდომარე, ის იქნება პასუხისგებელი. თქვენი საკუთრებაა ოფისი და არა პარტიის, იმიტომ რომ წერია როგორც თქვენი საკუთრება 2009 წლიდან.
რა არის მე რამაში დანაშაულებრივი? მე ვარ პარტიის თავმჯდომარე და ჩემი საკუთრება გადავეცი პარტიას. ცუდია რა მე? პარტიას გადაეცი თუ პარტია ქირავს თქვენგან ოფისს ან პარტია არის თქვენს ბინაში. ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვარ პარტიაში და პარტიის ბინაში. ერთადერთი кейსი რომელიც ჩვენ ვიპოვეთ მსგავსი, როდესაც პარტიის საკუთრება თვითონ მის ლიდერზეა, ეს არის ვლადიმერ ჟირინოვსკი. ლდპ-ის მთელი საკუთრება არის მისი და არა პარტიის. მაგრამ ერთი განსხვავება აქვს. ბატონო, მითხარ. 738 ოფისია ჟირინოვსკის სახელზე. 738 ეგეთქვა გეპოვა. ეს ოფისი თქვენ სახელზე არის. თქვენ ამას არ ვარ. სახელზე იქნება რამდენად შეიძლება და პარტიაში არ იქნება ახალი თავი. რამდენად შეიძლება და როდის? პარტიისგან შეიძლება. როგორ გაჩნდა? იმიტომ რომ თანხა როგორ შევიძენდი? თანხა როგორ შევიძენდი? საიდან გაჩნდა ეს თქვენ საკუთრება? ხო, მე ვიშოვე 2002 წელს და ვიყიდე პარტიისთვის ოფისი. ეხლა იმას ხوار დააბრალე თუ იქ სამზერეულო მოაწყე და ოჯახი გადავიყვანე. ის ხო პარტიის ოფისია და არა ერთი პარტიის ოფისია, არამედ მრავალ პარტიული ოფისია და თელმა სოფლიო მიწის ეს. ეხლა რაზე არის თქვენი? რატო იცით ჩემს ახალს გაფორმებული? აი ესეთმა პროვოკატორებმა თქო რა წაიგითხე წრან გვარი და კიდე სხვებმა? რომ არ შეიტანო სასამართლოს სარჩელი და არ დაეთრიონ ოფისი. პარტია რომ არ წაგართვა ან? არა, პარტია არა, ოფისი რომ არ წაიღონ, რაც ყველა მოღალატეს ხელისუფლების დავალებით უნდა. აი მეტყვი ეს გაკეთებული არა კარგი ცხოვრება. პარტიას როგორ წამართმევ, სადაც მე ვიქნები ჯეჯორი და იქნება პარტია. პარტიის ბალანსზე რო ყოფილიყო რა საფრთხე იქნებოდა უბრალოდ ვერ. არაფერი, შეიტანდნენ ივანიშვილის მურუსიძის სასამართლოში, ჩვენთან ხო თემიდას მარცხაჯულობა შეიცვალა მურუსიძის მარცხაჯულებით. შეიტანდნენ სარჩელს რომ აგერ ჩვენ დავარეგისტრირეთ ახალი პარტია, ამიტომ მე ოფისში გვაქვს ასე თქვა წილი და სამ განხილვა დაიწყებოდა ამ სარჩელის დააყადაღებდნენ ოფისს. ანუ ვეღარ შევიდოდეთ. გასაგებია. ოფისთან დაკავშირებით და დამოუკიდებელი სასამართლო რომ გვექნება, წერა დაიხოცება პარტიული სისტემები ქვეყანაში და მათ შორის აი ესეთი ურთიერთობებიც რაც უკავშირდება ოფისებს და სხვა ინფრასტრუქტურების ნიუანსებს. მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ასეთ ავტორიტეტულ სტუდიაში ასეთ დეტალებზე არ ვნაცნებოდეს. ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები თქვენ არასდროს ამ დეტალებზე არ გისაუბრეთ და მაყურებელმა ეს უნდა აღიქვას. რა ლაპარაკობ დეკლარაციაში წერ ამას ხო არ მალავ. უცებ გაჩნდა ბინა. შემი ხელი დაწერილია დეკლარაციაში, რა გაჩნდა უცებ რა 2002-ში ვიყიდე. ვიღაც მადლიანმა დამაფინანსა და ვიყიდე და პარტიას მივეცი და რამე დანაშაულია ხალხო. 1900 ხალხმა პარტიით იშოვა ბინები, ფულები, მილიონები, ხელისუფლებაში გადავიდა, მე ოპოზიციაში წამოვიდა, მე ესერ ხელისუფლებაში წავიდა, ხედავთ აგერ ახლა ხო? მე ყველაფერი მივეცი პარტიას, მათ შორის ტელევიზორებიც კი წავიღეთ სახლიდან და დავდგი და კომპიუტერები და რა გავაკეთე მე მითხარით ახლა თავს ვერ დავიწყო. 95 წლიდან ხარ პარტიის თავმჯდომარე. ქვეყნესთვის დავიწყო თავს, მაგრამ ახლა თქვენი ასე თქვა კითხვების გამო ვერ დავიწყო თავს. 95 წლიდან ხარ პარტიის თავმჯდომარე. რა არის ცუდი ამაში? მე ვთქვი რომ რამე ცუდი ამაში. თქვენ განცდაგან თამაში არის ცუდი. ისიც დამაბრუნოთ რატო დავიბადე 17 თებერვალს 58 წლის. და ჩემი დაბადება მოხდა საღამოს, შეიძლება დილიჯობდა, რა ვიცი, მაგრამ როგორ ფიქრობთ თქვენ? 1995 წლიდან ბრიტანეთის ლეიბორისტულ პარტიაში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პარტია მსოფლიოში, 7 თავმჯდომარე შეიცვალა. ხო, მართლაც რომ თქვენი მართლობის პერიოდში ლეიბორისტული პარტია უფრო პოლიტბიუროს ემსგავსება, სადაც უცვლელია ლიდერი ამდენი ხნის განმავლობაში. რომელი პარტია საქართველოში ჩემზე, ჩემ პარტიაზე სტაბილური? რომელიც არასოდეს არც ერთ კოალიციალ ალიანსში არ ყოფილა, რომელიც არასოდეს არაკიდები არც ერთ ლიდერს, არც ერთ ოლიგარქს, რომელიც ბოლომდე აწვებოდა ყველა ხელისუფლებას, რომელმაც დამარხა მესამე ხელისუფლებას მარხავთ ახლა და რომელიც არ შეცვალა თავისი პრინციპები, არ გაიყიდა მანდატებზე, მინისტრის პორტფელებზე, ბიზნესზე, დამისახელებს სხვა. როგორ მოხდა რომ თქვენ ხართ თავმჯდომარე? არავის არ აძლევდით შესაძლებლობას თუ არავინ არ გამოჩნდა პარტიაში, რომელსაც შეეძლო სადავების აღება? ალბათ არ გამოჩნდა, თუ რო გამოჩნდა, თქო ხო იღებდა სადავებს, ახლა ომსხوار გამოუცხადები და ტანკსხوار მოიყენებდი ოფისს, კაცო ყრილობა ტარდება, კანონით დადგენილი წესით, სოფლიო ხედავს ამას, მე ვაცხადებ გადადგომას, მე რეინიშნება არჩევნები, მირჩევენ და სანამ ამირჩევენ ვიქნებ. როცა ორჯერ მოვა ლეიბორისტული პარტია ირაკის ხელისუფლებაში, ორჯერობით არჩანს რო თქვენ ამას ცდილობთ. არა, რა თქვა. 3%-ზე მეტი არ აგიგეთ, მაგრამ ისე მოდი და პოლიციელი ზარიდოთ მეორდება, რა თქვა, არ ცდილობთ. ბექა ნათელაშვილი, რომელიც თქვენი ვაჟია და საკმაოდ აქტიურად არის ჩართული პარტიის ცხოვრებაში, საერთაშორისო მიმართულებას კურირებს, იქნება მომავალი თავმჯდომარე. ჯერ ამის პასუხს დავამთავრე, რომ ორჯერ რო მოვა ხელისუფლებაში ლეიბორისტული პარტია, ხო? მე გადავდგები მე და გარედან დავეხმარები პარტიას. სანამ ხელისუფლებაში არ მოვალთ, სანამ არ ექნება ჩვენს მოხუცებს პენსია ღირსეული, სანამ ხალხს არ ექნება სამუშაო ადგილი, სანამ არ ექნება უმუშევრობაზე კომპენსაცია, სანამ ინვესტიციები არ შემოვარდება საქართველოში და არ გაიხსნება სამუშაო ადგილები სოკოსავით არამოყოველ დილით, სანამ არ ექნება ვიმეორებ უფასო უმაღლესი განათლება, უფასო ჯანდაცვა, სანამ არ ექნება გაგზავნილი ათასობით ბავშვი ბიუჯეტის ხარჯზე ჰარვარდში, ოქსფორდში, კემბრიჯში, სიატლში, კოლუმბიაში, რომლებიც მე დაბრუნდები აქ აგემჯობებენ,
მანამდე პოლიტიკაში ვიქნები. მე როცა ეს ამბები მოგვარდება, მე გავდგები გვერდზე და შეკითხვა არის რომამდე იქნება პოლიტიკაში. ბექა ნათელაშვილი იქნება ახლა ბექაზე გადახვედით. თქვენი პარტიის მომავალი თავმჯდომარე? ნუ ახლა ეს არ არის თლად ისეთი სერიოზული შეკითხვა. ბექა ნათელაშვილი არის ის ახალგაზრდა, რომელიც წარმოადგენს თანამედროვე ახალგაზრდების სახეს, არაფრით განსაკუთრებული. რამდენიმე წლის წინ, წელიწადნახევრის წინ, მოსკოვში ტარდებოდა აზიის პოლიტიკური პარტიების კონგრესი. და ჩვენ წევრი ვართ მაგის. მედიამ არასწორად გააშუქა მისი გამონათქვამი და სარაზოს არ მოხდება. ვიცით ამაზე. ჩვენ წევრი ვართ მაგის და მიგვიწვიეს და არ აძლევდნენ ვიზას ბექას. სხვა და უსევე არ უტყვავდნენ, ხო იცოდნენ ხა რა სიტყვა. ჩემი შეკითხვა არ იყო ვიზა მისეთ. საჭირო არ არის, მე სხვა რამეს გეუბნები. ჩავიდა ბექა მოსკოვში, მას შემდეგ რაც სეულიდან, ანუ კორეელია გენერალური მდივანი ამ ორგანიზაციის სამჯერ დაურეკეს ლავროვის უცხებას, მე ჩაურთხეს ვიზა, ჩავიდა გამოვიდა სიტყვით ამ კონგრესზე და პირდაპირ უთხრა რუსებს, რომ თქვენ ხართ ოკუპანტები, თქვენ უნდა დატოვოთ ჩემი სამშობლო, თქვენი ჯარისკაცები უნდა გავიდნენ და კი ბატონო, შემოდით ინვესტორებად, ხელოვანებად, ტურისტებად, მეგობრებად. ვიმეორებ, ამას მე შეიძლება ვერ გამებედა. ეს პირველად გაისმა მოსკოვში, პირველად გაბედა ვიღაცა მოსკოვში მის ოკუპანტებად ოკუპანტები. ეს არ იყო ის რაღაც მოვიდა. აი რა თქვა ბექა. გითხრათ. ერთი წამ ჩვენ გეთქვი ზუსტად, ჩვენ გეთქვი ზუსტად. ტექსტი არა გაქვს. მე წარმოვადგენ ქვეყანას. ბატონ შალვა, ჩვენ გვაქვს უფრო მეტი ინფორმაცია, ვიდრე თქვენ გონიათ და თქვენი მცდელობები სა რეპუტაციო ზუსტი ინფორმაცია გქონდეთ. ეს არის ერთადერთი გადაცემა, ახლა 1-3 დავასრულე. ეს არის ერთადერთი გადაცემა, სადაც ყველა ფაქტი არის გადამოწმებული. და ბექა განაცხადა შემდეგ. ხო. მე წარმოვადგენ ქვეყანას, რომელიც არის მსხვერპლი საერთაშორისო დაძაბულობის და ექსტრემიზმის. ეს არის მსხვერპლი სწორედ იმ ქვეყნის მხრიდან და ამ განცხადებას აკეთებს მოსკოვში. რომელ ქვეყანაში დღეს ჩვენ იმყოფებით მე წარმოადგენ რომელიც 20% ოკუპირებული თქვენ მე არ ვამბობდი რომ თქვენ ამას არ მოგწონთ მასი რატომ გაგვდგა განცდა რომ სულ გედავები არა ჩვენ ახლა პოლემიკა გვაქვს ყოველთვის მაგრამ ეს თანამშრომლობა იქნება ყოველთვის და არასდროს არ ვითანამშრომლებთ მას შემდეგ რაც მე ჩამოვედი საქართველოსში 14 წლიანი პრაქტიკიდან BBC-ზე და ეს არ იყო პრაქტიკა ეს იყო მუშაობა საუკეთესო ორგანიზაციაში რუსთავი 2 არასდროს არ ითანამშრომლებს არც ერთ პოლიტიკურ ძალასთან, მათ შორის ლეიბორისტულ პარტიასთან. ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა, რომელიც რუსთავის ახალმა გუნდმა მოიტანა. არასწორად დაიწყეთ თქვენ თანამშრომლობა, ხედულობაში მაქვს ის, რომ თქვენს ჩიბაკივნეულ კითხვებს ყოველთვის პასუხს გავცი. ეს არის ჩვენი ამოცანა, თქვენ მაგასობა მეგობრობას არ ვაპირებთ, არჩიკის მიჯახუნებას. ჩვენი ამოცანა თქვენ მოგეცეს შესაძლებლობა ისევ როგორც სხვა პოლიტიკურ სუბიექტებს მოსახლეობას გააგებინოთ თქვენი გეგმა. და ამ გამოსვლის შემდეგ არ გაინტერესებთ საინტერესო ამ გამოსვლის შემდეგ მაინტერესებს შემდეგ რატომ პარტიის დელეგაცია მივიდა ბექასთან და მადლობა უთხრეს ჩვენი სათქმელის თქვიო მათას ხუკურულის კონძულები აქვს პრობლემა რუსეთთან რომელმაც მიიტაცა ეს სივრცე იაპონიის იყო ანუ თქვენი შეკითხვა იმ თაობაზე რომ ბექა შეიძლება გახდეს პარტიის სამჯომარე საფუძვლის მოკლებულია და ასეთი რამე თავში აზრადაც არ მომსულა შეიძლება ახლა და ლეიბორისტული პარტიის წესდება წინასაც თუ რამე განაჩენს მიმზადებს არ ვიცი. არა, პირიქით. თქვენი წესდება, რომელიც პარტიაში არის ძალიან ღირსეული სახეები, ღირსეული ხელმძღვანელობა და ეს არის გუნდური წარმონაქმნი, გუნდური წარმონაქმნი. პარტიის მიზნებში ეს არის ლეიბორისტული პარტიის წესდება. პირიქით ბექას არა გეგმით გათვლით. არ არსებობს ჯარისკაცი, რომელიც არასწორად გეგმით. არა, ეხლა ბექა კენჩიყრის მცხეთა მთიანეთში მაჟორიტარად და სხვადასხვა ძალიან პასუხისმგებლობით უდგება ამ საქმეს და მე მინდა მცხეთა მთიანეთელებს მივმართო რომ ზუფასო მეგობრებო ახლა მე გარკვეული მიზეზების გამო უაღრესად ღირსეული რაიონი შემხვდა მრავალპარტიული ფორმატით ნაძალდევის რაიონი რომელსაც მინდა ვემსახურო აი ეს მაჟორიტარების ბოლო ციკლია ხო თქვენ გეკნება შესაძლებლობა მიმართოთ ყველას ჩვენ არ დავტოვეთ უყურადღებოს მცხეთა მთიანეთს და ბექა წამოვიდა თქვენთან და იმედი არ შემორჩენთ იმედი ახლა მყაჩახ ჩოჩელს არ აირჩევთ რომელმაც წეროვანში დევნილებს ახალგორიდან მიყიდა ის ადგილი 10 მილიონად სადაც ახლა ის ახლები აშენებული. ხო იცი მაგან მიყიდა. პოლიტიკაში იქნებით ყაჩაღების დრო პოლიტიკაში უნდა დამთავრდეს. პოლიტიკაში იქნებით ვიდრე ორჯერ ლეიბორისტული პარტია არ მოვა ხელისუფლებაში. ესე ბრძანეთ თქვენ. ნუ ასეთია დათვლა ახლა კაცი პირდაპირ ღმერთი იცენ რომ ნუ ესეთია ჩემი. მინიმუმ ერთხელ. მინიმუმ თქვენ გინდა თუ ამ წუთში წავიდე პოლიტიკიდან მაგრამ ნუ ახლა ასე ვერ დავაგმაყოფილებთ. პარტიის მიზნებში რატომ არ წერია არც ერთი სიტყვა იმაში რომ პარტია ცდილობს მოვიდეს მართველ ძალად. ირაკლი, რა საბარაგო პარტია რო იქნება, ეს ნიშნავს იმას, რომ უნდა მოვიდეს მართველ ძალად. არცად არ გიწერიათ. ამიტომ არის ჩვენ როდესაც ვითვლიდით, რამდენი გექნება ჩემოსავალი თუ აიღებთ 50000 ხმას. პოლიტიკაში ირაკლი ბატონო,
შემი მოწოდებები რომ საქართველოს გადარჩენის უკანასკნელი შანსი ერთად გავიმარჯვებთ მოგეცითხმათო რომ დაიღუპებით სოფლომიც ის მიზნებში რა წარწერი ის რაც განუცხადეთ მიზანი არ არის 20 წელი დასაც უცხადებთ 30 რომ მოგეცით ხელისუფლება რომ გიშველოთ რამე სანამ დროა ხო ამაზე ფიქილებდნენ აი უკანასკნელი შანსი საქართველოს გადარჩენის აბა ესე იგი ნახე რა უთქვია როგორ გამხიარონდით ხასიათზე მოედი და აი რა ხასიათზე მოედი დღეს თქვენ უნდა გაარჩიოთ ზურფასო მეგობრებო ყოველას არ ეხება მოყარე და მტერი თეთრი და შავი ტყუილი და სიმართლე სიცრუე და ბოროტება უნდა გარჩოთ სან ამის გარჩევას არ ვისწავლეთ ყოველთვის მოვლენ ივანიშვილები ყოველთვის მოვლენ მამაცაშვილები ყოველთვის მოვლენ კალაძეები ყოველთვის ვიტყვით რომ ვაიმე როგორ შევწვით რაგუშველება შალვა რა სწორ სამბოდა მაგრამ მეორე დღეს მონანიებას აზრი არ აქვს არ უნდა დაუშვათ შეცდომა ჩვენ ამ შეცდომებით მომავალს ვაფერხებთ მომავლის გზას ხერგავთ საქართველოს კლავს სახელმწიფოებრიობაზე უარს ვამბობთ აბა დღეს ეს არის სახელმწიფო რაც ჩვენ გვაქვს აგერ გაასამართლეს ცხინვალში ის ღებრიშვილი სამი წელი მიუსაჯეს ოსურ ღამურებს იჭერდა იმიტომ გადმოვიდა თითქოს ის ოსური ღამურა არ შეფრინდებოდა მის სოფელში მეჯურისხევში სამი წელი მიუსაჯეს და დუმს მთავრობა დუმს საგარეო საქმეთა სამინისტრო დუმს საქართველოს წარმომადგენელი ის იმნაძე უსახო ტიპი შევარდნაძის პრეზიდენტი იყო გაეროში როზის და სტეიქშამ სტეიტ აილენდზე ყოველ დღე ყველა დუმს აგერ ის გახელაძე დატაცებულია გორიდან დაჭრილია ანთროპოშია ყველა დუმს ეს არის სახელმწიფო ჩვენ უნდა სახელმწიფო ავაშენოთ და ვინ სახელმწიფო დაგვინგრია ისინი უნდა გაუშვათ გდანის იზოლატორში სადაც მათ ელოდებათ კეთილმოწყობილი წესდებაში რატომ არ წერია ეს ყველაფერი რაც თქვენ ახლა თქვით რომ თქვენ ხართ პარტია სწორედ ამიტომ თქვენ ქმნით შტაბეჭდილებას რომ ხართ პარტია რომელსაც ურჩევნია იყოს ოპოზიციაში გარანტირებული დაფინანსებით და ნული პასუხისგებლობით ჯერჯერობით მაგრამ არ ჯობია რომ მართველი პარტია ვიყო გასმაგდება ეგ დაფინანსება ივანიშვილის პარტიას ავიდო 20 მილიონი გახდება 100 მილიონი გახდება ბიზნესი ჩემი იქნება დაუძახებ ჩხარტიშვილს როგორ ხელისუფლებას აფინანსებ და მეც მომიტანს 1.5 მილიარდს იქ ივანიშვილს დაუძახებ მოვატანინებ და ვეთქვი რომ შენ აღარ დაგიჭერ ციხეში გაპატიებ რაც ხას აცხენე ოღონდ მე მომიტანე და პარტია დაფინანსე და ჩემ ბიზნესი დაფინანსე არ ჯობ ეხ ხელისუფლებაში ვიყო თუ მინდა ბიზნესის შეკეთება ირაკლი ეწინააღმდეგება ლოგიკას არ ეწინააღმდეგება გარანტირებული შემოსავალი არის იქნება 760 50000 თუ მიიღებთ 50000 მე ძალიან ხოთ რა ხო გამოიარე პარტიაში ყავას დაგალევინებ და გაჩვენებს რეს რა გასავალია რა ხარჯებია მარტო შუქისას რამდენს ვიხდით მარტო კომუნალურ რამდენს ვიხდით მარტო რეგიონებში რამდენს ვიხდით მარტო პლაკატებში რამდენს ვიხდით მარტო იმაში რა ქვია ბანერებში რამდენს ვიხდით აბა ნახეთ ბანერები არა გვაქვს ჩვენ და ისეთმა პარტიებმა ჩამოკიდეს ბანერები 10000 დოლარი როგის თვეში რომელთა პარტიების სახელი არავინ არ იცის იმ პარტიების გარდა პრინციპებზე ამაზე იმუშავებთ ჩვენ და ჩვენ რას დაგვდევთ კაცო ნათელაშვილის პრინციპებზე ვისაუბრეთ. შალთო ნათელაშვილის პრინციპები არის ის სახელმწიფოებრივი პრინციპები, რაც საქართველოს მის მთლიანობას, მის ბედნიერებას ჭირდება და რაც მალე გამოიყენებთ ნათელაშვილის და მის პრინციპებს, მით მალე დავიბრუნებთ იმ ღიმილს, რომელიც ესე უხდება ჩვენ ხალხს. ძალიან ხშირად თქვენ მაჰათმა განდის ციტირებთ. შეგახსენებ ციტატას. კაცობრიობას დაყუპავს ორი რამ, ნუ ის 9 ცოდაზე საუბრობთ და 7-ზე, მაგრამ თქვენ ორი მოგყავთ. პოლიტიკა პრინციპების გარეშე და ბიზნესი მორალის გარეშე. კი, რა თქმა უნდა, გენიალური. რა პრინციპით ხართ გიგი უგლავას მოკავშირე, როდესაც თქვენივე განცხადებით 2017 წელს გიგი უგლავა იყო სააკაშვილის რეპრესიული რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი ჯალათი, 7 ნოემბრის მთავარი ჯალათი. არც ის ერთგული ყოფილა სააკაშვილის ფიგურის მიმართ, კაცად მიშა მაქცია, მილიონები აშონინა, 2006 წელს უგლავამ უდესიანის ბანდა საკრებულოს ოპოზიცია აცემინა და სასტიკად მთელი ოპოზიცია დარჩა საკრებულოს დარჩა ოპოზიციის გარეშე. უგლავა მოსპო ოპოზიციური აზრი საკრებულოში, აი ასეთი დესპოტი ეს კაცი, შალვა ნათელაშვილი, 2017 წელი. კიდევ გვაქვს ასე მითხრა მე? ეს თქვენი ციტატა. დაგცეთ პასუხი? დიახ. შეიძლება, ხო? თქვენ ახლა ბრიტანეთში ბრიტანეთის ისტორიასაც კარგად შეესწავლეთ დარწმუნებული ვარ. თქვენ იცით ალბათ, რომ სტალინი და ჩერჩილი ომობდნენ ერთმანეთთან 18-21 წლებში, ხოლო 41-45 წლებში იყვნენ განუყრელი მეგობრები, იმიტომ რომ დასამარცხებელი იყო ჰიტლერი და ფაშიზმი. აღარ არის ჯამა. თქვენ კარგად იცით ალბათ, რომ რუზველტი როცა პრეზიდენტი ხდებოდა, თავად დაპირება რა იყო ამერიკელი ხალხისადმი. ვარ ჩაერეოდა ამერიკა მეორე მსოფლიო ომში კისერ უტეხიათო. მაგრამ როცა დაიბომბა პიერ ჰარბორი ჰავაის კონძულებზე, რა თქმა უნდა ამერიკა ჩადგა მეომართა რიგებში და მისმა ფაქტობრივად განაპირობა გამარჯვება. აღარ არის ჯალათი ბატონ შალვა? რას გეტყვით, იცით? როდესაც
კომუნალურ ბინაში შემოვარდება მკვლელი, რომელსაც უნდა რომ დახოცოს იქ მაცხოვრებლები. ყველა მაცხოვრებელი და მეზობელი. მიუხედავად იმისა, ერთმანეთი უყვართ, არ უყვართ, ადრე ლანძღეს ერთმანეთი შეცდომები დაუშვეს, დაუშავეს, რამე ერთიანდება რომ ის მკვლელი გაანეიტრალონ. ჩვენ შემოგვივართა სახელმწიფოში მკვლელი, სახელმწიფოებრიობისა, ივანიშვილის სახით. ამიტომ დღეს ყველა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა დაივიწყოს ყველაფერი, ეს მოიცილოს და მე იქნება ოპონენტების დრო აგრაკ მოვალთ, ვისაუბრებთ ყველასთან, ვისთანაც მეტყვი. უგულავა ჯალათი არის თუ არა? რა შეიძლება საქმე, ხატრული მეტაფორები და შედარებები, ეს ისეთი საკითხია, რომ ხატრული მეტაფორა იყო ჯალათი, როდესაც ინტუიციური განწყობისა და მუზების საკითხი. გასაგებია. მე მაგალითად პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემთვის გიგი უგულავა, როგორც ხელისუფალი იყო სრულიად მიუღებელი და სრულიად მისაღებია, როგორც ოპოზიციონერი ისეთ მაგარია. სხვა შეკითხვაო, ჯალათი იყო 2017 წლის ივანიშვილი ჟალათობა მისმერ ჩადენილმა აუმა საქმეებმა იმ სისხლმა რაც არ დაატრიალა მან ძინარე მაჩალიკაშვილის საცხრილვა სარალიძის პრინციპები კვლელობა მკვლელების დაფარება დაფარვა შაქარაშვილის შეიძლება იყოს ჯალათი რაც მისი ოჯახის ფარველობით გამორჩეულა ყველაფერი გადაფარა ჯალათობაც დანაშაულის პოლიტიკური ყველაფერი გადაფარა ეხლა თქვენ თუ გინდათ რომ გვაჩხუბოთ ეს ძლივ შერგებული პარტიები არ გამოეხლა მაგის ჭიდი არა ვარ შესაბამისად ჩვენ ყველა უთანხმოება აქ დაიწყებული, ერთმანეთზე რას ვამბობდით, რას უკეთებით და სხვადასხვა კარგს არაფერს. ამიტომ ესენი გადაიდება ივანიშვილს რომ მოიცილებთ, მე დაიწყება ბრძოლა პარტიებს შორის, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ ვისწავლეთ ერთმანეთთან ურთიერთობა, თანამშრომლობა, დელიკატურობაც, მათ შორის შეფასებებში და ალბათ ქართული პოლიტიკური გონი არასოდეს არ დაუბრუნდება იმ რადიკალიზმს, რაც გავიარეთ პირველ რიგში ხელისუფლების ბრალით, რომლებიც დაუნდობლად გვებძოდნენ ოპოზიციას და ამან გამოიწვია ოლიგარქის მოსვლა ხელისუფლებაში. ისე ვიყავით დასუსტებული ოპოზიციური პარტიები 12 წელში. რო ივანიშვილს დარჩა სულთა მოედანი და შემოვარდა. შალვა ნათელაშვილი. არასდროს არ დავასუსტოთ პარტიემ ერთ განცხადებებს. რო შემოვარდეს მგელი ყოველთვის აგებული არის შემდეგი პრინციპით. ახლა არის ოლიგარქი. მანამდე იყო დიქტატორი. ხო სწორია, თქვენი განცხადებები. ფრაზა down with dictator, ახსას გითხოთ რომ სააკაშვილი არის დიქტატორი. კიდევ ერთი განცხადება, რომელიც თქვენ 2008 წელს პრეზიდენტ სააკაშვილზე განაცხადეთ, რომ სააკაშვილის დიქტატორული რეჟიმის პათოლოგიური სწრაფით ნატოში და ამ ორგანიზაციაში გაწევრიანების სტრატეგიით ქვეყანა დაიშალა სამაზე. აბა მაშინ რაზე მაბრალებთ, რომ სააკაშვილთან ალიანსში ვიყავი? რატომ აბრალებთ თქვენ უფროსი ივანიშვილი? სააკაშვილი რომ ალიანსში ვიყავი სააკაშვილთან, თუ ასეთ რაღაცებს უკეთებდი ბებას? აი რანაირად ვიყავი ალიანსში? ეხლა ის სადომაზოხისტია და სიამოვნებდა ჩემი ამ დონის დემარშები? დიქტატორი იყო თქვენი შეფასებით. მე მინდა გითხრათ შემდეგი. დღეს სააკაშვილის ფაქტორიც გამოსაყენებელია ივანიშვილის მოსაცილებლად. იმიტომ რომ სააკაშვილის პოლიტიკამაც გამოიწვია მისი მოსვლა აი ამ ალბედიტი ბოროტი კაცის ხელისუფლებაში და ისიც უნდა ჩადგეს ამ ფარვატერში, რომ ეს მოიცილოთ ერთად. აი ესე გიპასუხებთ ამას. სააკაშვილი დიქტატორი იყო. დღეს ყველაზე საშიში დიქტატორი და მოსაცილებელი მკვლელი ჩემი ქვეყნის არის ბიძინა ივანე. ხედავთ როგორ იცვლება ნათელაშვილი? ისტორია არ იცვლება, არ იცვლება. მე იგივე ვარ მარა და მარად. იცვლება პოლიტიკური ამინდი. აი ხო მაგალითად წვიმა იყო. ხო არ ვიტყვი, კარგი ამინდი იყო მეთქი, რომ მოვედი. სამაგრო თვალზე იქნება, ვიტყვი რომ ზე იყო. იცვლება. რა შეიძლება ეცი საქმე? თქვენი პოლიტიკოსები, ირაკლი, პოლიტიკოსები და ჟურნალისტები კი არ ქნის პოლიტიკას. პოლიტიკა ქნის ჩვენ და ჩვენ უნდა ადეკვატური რეაქცია გავაკეთოთ მოვლენებზე. ზოგჯერ ვაკეთებთ ადეკვატურს, ზოგჯერ ნახევრად ადეკვატურს, ზოგჯერ არადეკვატურს, ხო? ამიტომ პოლიტიკოსის უნარი იყოს პოლიტიკოსი, ამითაც გამოიხატება, რამდენად სწორად ასახავს მოვლენებს დროის შესაბამისად. ანუ დღეს კარგი ამინდია, ხალხ არ მომალამოვარდება, ზეგ შტორმი იქნება და უნდა ადეკვატურად ასახო. ეხლა თქვენ თუ მთხოვთ იმას, რომ მე შევქმნა პოლიტიკა და მოვლენები და შესაბამისად სავსებით სწორი დასკვნები გავაკეთო, ეს შეუძლებელი მოთხოვნა იქნება. ამიტომ მე თქვენ ადეკვატურად კითხავს და მეორე პასუხი, მაგრამ შეკითხვა ადეკვატურად ვაფასებ იმას, რაც ხდება. სააკაშვილი იყო თუ არა დიქტატორი მისი პრეზიდენტობის წლებში? ყოველ შემთხვევაში ისეთი ბოროტ მოქმედი როგორც ივანიშვილია, არავინ არ ყოფილა, არც სააკაშვილი, არც შალვა. ხედავთ როგორ ისწრება შალვა ნათელაშვილის შეფასებები? იმის და მიხედვით როგორც არც არის ცნობა. აი ბიძინა ივანიშვილის თქვენი სტუდიიდან მიმართავ. ბიძინა, ნუ გიხარია ოპოზიციაში 100-ს სხვადასხვაობა. ეს შენ მაინც არ გიშველის. შენ უკვე სანქციების კანდიდატი ხარ ვაშინგტონში და შენი საქმე არის პოლიტიკური სამარე. შენი მომავალი ეს არის. ამიტომ არაფერი კარგი არ გეჯღანება და დაიწყე ხელისუფლების გადაბარებაზე ზრუნვა, რომ მოვიდეს მრავალპარტიული მთავრობა, არა ერთი კაცი ნათელაშვილი, სააკაშვილი, ამპეტრიაშვილი, ან უგულავა, არა მეც მრავალპარტიული მთავრობა მოვიდეს, იყოს კოლექტიური პასუხისგებლობა ქვეყნის ბედზე და შესაბამისად არ ვიყოთ ჩამოკიდებული ერთი პიროვნების ნებაზე და მის ხუშტურებზე. ძალიან საინტერესო დინამიკა გვაჩვენა ახლანდელმა საუბარმა, ვიწყებთ საუბარს
მომავალს სტრატეგიას. ხო? არ გამხილეთ, ვაჩვენეთ როგორ იცლება შალვა ნათელაშვილის პოლიტიკა იცლება, ისტორია ვითარდება. ისტორია მიდის წინ. თქვენი პრინციპები. ისტორია მიდის წინ. ეს არნიშნავს რომ მე ვერ გავაჩერებ ისტორიას. შესაბამისად, იბადებიან ახალი ისტორიული ფიგურები საუბედუროდ, რომლებიც წინაზე უარესები არიან და ამიტომ მე ამ წუთიერ საფრთხეზე მაქვს საუბარი. მე ის ძველი ამბები აღარ მაინტერესებს. ის ისტორიკოსებისთვის საინტერესო და ისეთი ანალიტიკოსი ჟურნალისტებისთვის, როგორც თქვენ ხართ. მე არ მაინტერესებს გუშინ რა იყო. მე მინდა დღეს და ხვალ რა იქნება ჩვენი შვილებისათვის. რა უშლის ხელს ამ განვითარებას? და როცა ვადგენ რომ ამას ხელს უშლის ივანიშვილი, კალაძე, მამაცაშვილი, მათი ბანდა, ჩხარტიშვილი, მოპარული ბიუჯეტი, დაბლოკილი ინვესტიციები, დაბლოკილი ცა, აგერ ახლა რო არ ვილაპარაკოთ ბევრი. აი ახლა ვნახოთ რა დარია საერთაშორისო, სადაც ყველა საერთო ხომალდია აღბეჭდილი. აი შეხედეთ ეს წამი, აგერ შეხედეთ. ბოდიშს მოგიხდით, იქნება ეკრანმაც შეძლო შვენება. აგერ თელი მსოფლიოს ცა სავსეა თვითფრინავებით, მეგობრებო, შეხედე. მარტო ჩინეთში რა ხდება, სადაც ამოვიდა ეს რა ქვია, ეს კორონა, არა, ამერიკა, ამერიკისა, აგერ ევროპაზე გადმოვიდეთ, შეხედეთ. აი ეს 2008 წელი, ერთ წუთი. მაპატი რა ირაკლი, რომ შეხედეთ რა. აი ეს ხვითელი სიმბოლოები თვითფრინავებია, მეგობრებო, აგერ ევროპა. აგერ ევროპა და გადმოვიდეთ ჩვენთან, აგერ შავი ზღვა, კასპიის ზღვა და ცა ცარიელია. ცარიელია, იმიტომ რომ კაცმა დაკეტა ქვეყანა არჩევნების წაგების შიშით, დააწესა უცხოელების თავისუფალი შემოსვლა ქვეყანაში და საქართველოს მოქალაქეს დაუწესა ორკვირიანი პატიმრობა каранტინში. ესეთი დისკრიმინაცია არ გაუკეთებია სამხრეთ აფრიკაში ის აპარტეიდისთვის, რო იყო ბოტა 80-იან წლებში. პარტიის. მარტო ამის გამო მოეწყობოდა რევოლუცია ნებისმიერ ქვეყანაში, აგერ ევროპას ანგრევენ დაბრაზებული ხალხი каранტინის გამო და ამან რეზერვაცია გამოგვიცხადა. პატიმრობაში აგვიყვანა მთელი ერი. ხედავთ რა საკეთებს სოფლიო გახსნილია, მიდან მოდიან, ბიზნესი ამუშავდა, პირიქით, ეპიდემია და ომი, ბიზნესის განვითარების სტიმული ხო? ლეიბორისტული პარტიის ლიდერი. შაკლა, ეს შანსიც გაუშვა ხელს. მეორებს თავის შეფასებას, რომელიც გააკეთა 2008-2011 წლებში. როგორ უნდა მოგცენ თქვენ ხმა ამ მომშველებას? ეხლა თქვენ გინდათ ირაკლი შორტი ჩამოაგდოთ პარტიის შორის? მე მინდა რომ მე დღეს მიმაჩნია რომ თავარი ბოროტება უნდა მოიცილოთ. თუმცა მე რასაც ვაკეთებდი 30 წელი, ყველაფერს ვაკეთებდი სამშობლო სიყვარულით, უანგაროთ და ვამბობდი და მოქმედებდი ისე როგორც ეს მჯეროდა. შეიძლება ყოველთვის არ ვიყავი სწორი დიქტატორი, მაგრამ ძირითადად ვიყავი სწორი ყველაფერში რაც გავაკეთე. მაგრამ დღეს სააკაშვილი დიქტატორია. დღეს ამაზე მე არ ვჯელობ, ამაზე ვჯელობი რომ მოგვი 31 ოქტომბერს ბიზნესო დავიმშვიდობები. იყო რომ დღესაც განცხადეთ რომ სააკაშვილი ამაზე არ მსჯელობ. მე რასაც ვაკეთებდი 30 წელი იყო სწორი. როგორ არის დაზღვეული ამ მომშველი რომ დღეს ის ოლიგარქი რომელსაც ებრძვით არ იქნება თქვენი მოკავშირე 2024-ში და არ იქნება გამოსაყენებელი როგორც სააკაშვილი ახლა არის გამოსაყენებელი. ოლიგარქები ჩვენ მოკავშირეები არასოდეს არ ყოფილან, სწორედ ეს გამოგვარჩევს გამოგვარჩევს თანამედროვე რეალობაში რომ არასოდეს ჩვენ არავითარი ოლიგარქი ახლოს არ ყოფილია. არასოდეს არ გვაფინანსებდნენ ოლიგარქები და ამიტომაა რომ ჩვენ როცა მოვალთ ხელისუფლებაში ვერც ერთი ოლიგარქი ბიზნეს თამადობით ვერ გვეწყვის. რო აი ჩვენ შენ დაფინანსებდით. ეხლა რატო წახვიდით ჩვენს წინაამდე? რატო ჩამოგვარტვი ქონება? აი მაშინ ხო ფული მოგეცით, ამდე იხო გადმოგირიცხეთ. არჩევნები ხო მოგაგებინეთ? ერთადერთი ძალა ვართ. ჩემო ძვირფასები, რომელსაც ოლიგარქია ვერ მართავს, ვერ 3% არის ჯერჯერობით, რასაც თქვენ იღებთ მომდენო ორი არჩევნების. 3% რასაც წერენ ბატონო ირაკლი და მე წერან მოგახსენეთ ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილება იმის თაობაზე რომ 2003-ის საარჩევნო გაყალბებების მსხვერპლ პარტია დამშენებელი როგორ შეიძლება ვისაუბროთო 3% ვარ. 3% აიღეთ. 3%-დან მეტი. 2016 წელს 16 წელს მოუნებით ხო? 3% არჩევნები. შემიძლია ზუსტად 3% ხო, ეს ბიზნესი რომ დააწერია იმ ჟურნალისტკას. რაც არ გამოგვიდა. ბიზნეს ბრალია, რაც გამოგვიდის ყველას თქვენ. გასაკეთებია. რა გამოუვიდა ბიზნეს? ერთი მაგალითი მითხარი და აღდგები სტუდიიდან წავა. 20-ის 10. ყველაფერი რაც გითხრა უკუმა შეგვისრულა. 20-ის 10. ბიუჯეტი სახში წაიღო. ქვეყანა თავის სახელზე გაიფორმა, სახელმწიფო მოკლა, სასამართლო ხელისუფლება წაგართვა, მასმედია დააპატიმრა, ადამიანები სასიკვდილოდ გაწირა, შვილი ბავშვები დახოცა, ცოცხალი ვიზ დარჩა, დაბადების დღეებზე და მძინარები ჩახოცა, რა გაუკეთ არ გადამრიო. მასმედია დააპატიმრებული ყოფილიყო თქვენ. დააპატიმრებული, აბა ეს ტელევიზია ჩაიგდო ხელში მისაცუს ახლა საარჩევნო დაამუშავოს. აი ჩვენ ნახავთ ამას. ჩვენ ნახავთ ამას. მაშინ მოიყვანეთ ბიზნეს ივანიშვილი და კითხეთ, სად არის თქვენი დაპირებული საოცარი დემოკრატია? კითხეთ 20-20 არჩევნები. მესმის რომ სტრატეგიაზე ვისაუბროთ, მესმის რომ ძალიან ძიმეა იმ განცხადების მოსმენა, რომელიც თქვენ თვითონ გააკეთეთ. არა, ძიმე არა, მე შეჩულულობ. ფაქტია რომ ვერც კი გაიმეორეთ. რა ვერ გავიმეორე? სააკაშვილი დიქტატორი იყო. აი ხლა ამაზე საუბარი არის. აი ისა, პატარა მე ძილიას ატყუებდა, ეხლა
შენ გინდა რომ ჩორტი ჩამოგდო პარტიებს შორის იმ ისტორიულ ერთობას შორის რომელმე ერთობამაც უზრუნველყო პოლიტიკური მოდელის შეცვლა უარ ყოფილიყო ეს პარტიების ეს ერთობა არა მე ახლა პარტიების ერთობაზე ვისაუბრებ ძალიან მნიშვნელოვანია მე ვერაფერს ვერ ვიტყვი წარსულზე დღეს მოვა მაგის დროს როცა პარტიები ისევ დაუპირისპირდებით ერთმანეთს და რაღაცებს 60-ა გავახდენთ. დავიწყოთ საუბარი 20-20 არჩევნებზე. შალვა ნათელაშვილი რომელიც ვერ იმეორებს თავის პოლიტიკურ შეფასებებს რა არ იმეორებს. იმიტომ რომ არ მინდა ბიძინა ვენეშუმა მაგამ შვიდა დაიძინოს. მე მინდა რომ დალიო სტაფილოს წვენი, მე ასკივდეს ის მუცელი რომელშიც ჩვენი ბიუჯეტი მოათავსა და შემდგომ ეს ყველაფერი დამთავრდეს ბროწეულის ოყნით და მისი აქედან გაფრენით. პირდაპირ ციხეში გდანით. აი ეგ მინდა მე. ამიტომ ამ სამონობას არ მოგენიჭო. ამაში ჩვენ 2013-დან 19-მდე ასეთი განცხადება. იმიტომ რომ ამ ტელევიზიაში მე როგორ დემოკრატია წავალ და სხვა 2 მილიონზე მეტი ვიხდით აი ესეთ განცხადებებში და მათ უკან არა ერთ პროგრამა. რას მიხდით? ნუ გადამრევთ კაცო. არც ჩვენ პარტიას მიმართა ეგება იცოდეთ რამე რაღაცა ჯერობიში ინახება და მასავლეთ. 20-ის არჩევნებისთვის შალვა ნათელაშვილმა მოახერხა ისეთი პოლიტიკოსების დასმა მაგითის გარშემო რომლებიც ერთმანეთს არც კიდე საუბრობენ. მე ცუდია ირაკლი. მე ეს ეს ხო ისტორიული ამბავია. საქართველოში ყველა უბედურება დაგვემართა რის გამო? რის გამო? არა, ბაც შეკითხვა დავსვით უკვე. შეკითხვა არ დავსვი. ეს იყო შეკითხვა, ფაქტის კონსტატაცია. კრემბათ მეუკნებ ჟურნალისტს დაგისვათ კითხვებს. ჩვენერი გადაცემა როდესაც გექნებათ, მე რე ვისაუბროთ ამას. აი მომეცდეთ საავტორო გადაცემა აქ, თუ ბიზნეს არ გაგიბრაზდებოდა. 20-20-ში. სხვა ჩვენ ჟურნალისტობაზე ოცნებობდი. ტელევიზია იყო თქვენი პირველი სამუშაო ადგილი როგორც ვიცი, ერთ-ერთი. აა, ეგეც იცით ხო? აი ამას გიფასებთ რო ეგეც. 20-20-ში 8 ოლქში მოახერხეთ გაერთიანება უმეტესობა ოპოზიციის თბილისში. დედაქალაქში კი. დედაქალაქში. რატომ ვერ მოხერხდა ლელოს დაყოლება? რატომ არის მაინც რომ რამდენიმე ოპოზიციური ჯგუფი ცდილობს ეხლა ახალი პარტია უნდა რომ მეტად დაპიარდეს. რა იყო პრობლემა ამაში? მომარაგებია. არაფერი, სიახლე. ახალ პარტიას უნდა რომ მეტად დაპიარდეს, მეტად გამოჩნდეს ტელევიზიით, მეტი ყურადღება მიიპყროს ხალხის უკვე ყველგან დაასახელოს. და 8 ოლქი ამისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ როგორც ჩვენ ჩათვალეს ასე, ხო, ეს მათი უფლება. ეს იყო მათი ოფიციალური განმარტება, როდესაც. კი, ადრევე ჩვენ გავაკეთეთ მაგათ თებერვალშივე თქვა ბატონმა ბადრიმ ჯაფარიძემ, რომ ჩვენ მაჟორიტარულშიო ესე გავაკეთებთ, თუ და არავის წინამდგომა არ ქონია, ნუ გავუგეთ სწორად. ელისაშვილთანაც იგივე პრობლემა იყო. არ ვიცი ეს პიროვნება 1-2 ჯერ მოვიდა იმ სხდომაზე და ძალიან დამღურული იყო და მე წავიდა არ ვიცი ეგეთ რა პრობლემა იყო მე არ მქონია მასთან რა ოპოზიციის ყველა ლიდერი აცხადებს რომ ძალიან მნიშვნელოვანი ოპოზიცია ერთმანეთს მაჟორიტარულ ოლქებში არ დაუპირისპირდეს და არ გაიყოს ხმები სასურველია ირაკლი მაგრამ ძნელია ძალიან რეგიონებში შეჯერება ა რეგიონ თბილისზე საუბრობ თბილისში არ უპირისპირდება არსებობს თუ არა იმის რისკი რომ ნაციონალური მოძრობა ვაშაძეს დაუპირისპირდება ისანში ამაზე კეთდებოდა მინიშნება თქვენ რა ინფორმაცია ეს ის საქმე ეს პერსონალური პრობლემა ისედაც სოფლიო პოლიტიკის კუთხით რთულია აი თქვენ ალბათ სოფლიო პოლიტიკული გეკნებათ არა სოფლიო პოლიტიკიდან ამოდის ქართული პოლიტიკა რა თქმა უნდა ქართული ნიშანთვისებებით კარგიც და ცუდიც გაგებით ამერიკის დემოკრატიული პარტიის კოკუსების ოქმებს რო გადახედოთ ისეთი დაკა შიგნით კანდიდატების არჩევაზე რომ ჩვენ გამოვალთ ფთიანი ანგელოზები არის იმის რისკი ერთ პარტიაში ვამბობდა ეხლა ეს მრავალპარტიული სისტემები არის ინტერესები ვაშაძეს დაუპირისპირდა ნაციონალური თქვენი ინფორმაცია ფიქრობ რომ არა ნუ ელემენტარულად თუ არის რაღაცების განხილვა ეხლა ვიღაცა განცხადებას გააკეთებს ცოტა ემოციურს მე სხვაც ვიღარ შეიკავე რამის რისკს ეს დღესდღეობით ემოციური ფონია მხოლოდ რომელიც ამ რისკს ნაკლებად შეიცავს შალვა ნათელაშვილი არის მაჟორიტარობის დეპუტატი ნაძალადებში ეს არის თქვენი პირველი დებიუტი თბილისში მაჟორიტარად მაჟორიტარად კი თბილისში ასეა კი იმიტომ რომ ჩვენ ჩავკეტეთ ხრელები საიდანაც შეიძლება შემძრულიყო ივანიშვილის ოლიგარქია პარლამენტში რა პრინციპით აირჩა ნაძალადების რაიონი ნაძალადები აირჩა იმ პრინციპით როდესაც იყო განხილვა მე მინდოდა კენჭისყრა გდანში ნაძალადებში და სამგორის რაიონში ძირითადად არ დაგიმელავთ იმიტომ რომ აი ამ ხალხის მხარდაჭერით მოვედი ჩვენ დღემდე ამიტომ ვზიო არ ამ სტუდიაში როგორც პოლიტიკოსი. ნაციონალური მოძრობა მაიჩია თვითონ. თუ კენჭისყრის შედეგად მოხდა მელი. აი ეს მოლაპარაკებები იყო და კენჭისყრა არ იყო. პრეს კონფერენცია ჩატარდა სადაც თქვის რომ პრეს კონფერენციამდე იყო სამუშაო მიწერ მოწერა ჩაბზე. და კენჭისყრით გერგოთ ნაძალადები. კენჭისყრა არა, კონსულტაციების. კონსულტაციების. რა შანსები გაქვს პირველივე ტურში? პირველივე ტურში გამარჯობა. სხვას არც მე არ ფიქრობ და არც ჩემი ნაძალადები არ ფიქრობენ. ვიმეორებ ნაძალადების გდანის, რუსთავის, საქართველოს რაიონის, ქუთაისის
მცხეთამთიანეთის სხვადასხვა შიდა ქართლის მხარდაჭერით ლეიბორისტული პარტია მოვიდა დღემდე. ეს ჩვენ დამსახურება კი არა, ერაკლე 30 წელი პოლიტიკაში ვარ. რა სამხალხის დამსახურება? ამ ხალხს უნდა ვენაცვლო და ამ ხალხს უნდა ვემსახურო, რაც დაგჭა სიცოცხლის დღეები, აი ყველაფრით. თუ წინ არ შეხედე. მე რა გითხრათ ახლა მართლა? თუ წინ და მანამდე რას სამოგით მართლა არ ამბობდით. თუ წინ მართლა ამბობთ, მაგრამ ახლა ემოცია მაიჭა. თუ წინ არჩევნებზე მიიღეთ მხოლოდ 3-3.3% რა პროგნოზი გაქვს ახლა? ირაკლი, ჩემო მეგობარო, არაფერი არ მიმიღია წინ არჩევნებზე, გაგვიყალბოთ ეს საინტერესო ტენდენცია. გაგვიყალბოთ, ნუ ასე იწყება დავიდა მე მეგობრდებიან, რა ვიცი აბა. 3.14%. ხო, გაგვიყალბოთ, სულ სხვა. გამოდიოდა ბიზნესი ევანიშვილი, თქვენ გადახედეთ პროგნოზი რა? ქრონიკას იმ არჩევნებში ის პროგნოზი რა არის? ლეიბორისტული პარტია. ეს ხენს რეპლიკაზე გავცემ პასუხს. გამოდიოდა ბიზნესი ევანიშვილი რეგიონებში ჩადიოდა, ხალხთან ვერბედავდა შეხვედრებს, ხო გახსოვთ? იკეტებოდა ტელევიზიაში, შაურთავდნენ პირდაპირ ეთერს და იტყოდა რომ ნათელაშვილი როგ პირდება თანამდებობის დაბრუნებას, ის სიცრუეში გაცხოვრებთ. მე მაქვს ინფორმაცია რომ ისინი ლახავენ ბარიერს, არ გაბედოთ მაზე ხმის მიცემა, საქართველოს დაბრუნება შავწასული. ეს მისი სიტყვებია. და შემდგომ იქ რაღაცას გათამაშდა, რაღაცას გათამაშდა ისეთი რაც არ მინდა რომ ხალხს თქვა და დაწოვეს გარეთ. შალვა ნათელაშვილი რა პრობლემაა? იქ ჩაწერა ვითომ პროამერიკული მიმდინარეობის დეპუტაცია, რომლებიც მე გამოიქცნენ, აგერ აღარ მინდა გვარები დავასახელო და ამი დაამშვიდა ჩვენი უცხოელი პარტნიორები, რომ დასავლური კურსი არ შეიცვლებოდა და აგერ პუტინი შემოგვიყვანა თბილისში და პუტინი შემოგვიყვანა გორში და გადააღობინა ქართლის მინდორველები და მოატასებია ხალხი და დაახოცია ხალხი და აი ამი დამთავრდა პროამერიკელობა და პრო დასავლურობა ბიზნესში. რა პროგნოზს აკეთებს ოციაში ლეიბორისტული პარტია? 20-20 ლეიბორისტული პარტია იქნება ყველაზე წარმატებული ოპოზიციური პარტია და შევა სამთავრობო კოალიციაში, იმ სამთავრობო კოალიციაში, რომელიც იფიქრებს ხალხზე, იფიქრებს მომავალზე და არ იფიქრებს საკუთარ ბიზნესზე და მოგებაზე. პროცენტული მაჩვენებელი? პროცენტული მაჩვენებელი, ჩვენი რეიტინგული მდგომარეობა 15-17%-ია დღეისათვის. რა კლებებით? ჩვენ ხო ვაკეთებთ კარდაკარს. კარდაკარს ხო ვაკეთებთ ჩვენ? კარდაკარის შედეგად თქვენ ხედავთ რომ რა თქმა უნდა ეგ არის ობიექტური თორე აბა ახლა ის რო დაწერს ის ბანტიანი კაცი როა როგორც კითიშვილი IPM-ი რაღაც ყალბიმებს და ბიზნესგან აიღებს მილიონებს ახლა რო გამოაქვეყნა აი რა ის სახელი სიცულელე თქვენ იქნებით ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია. ერთ-ერთი დიდი ოპოზიციური პარტია რო ვართ ახლა ამაში მსოფლიოს არეპარებელი ჭუ მაგრამ ეს კიდე უნდა დამტკიცდეს არჩევნები და ამაში ჩვენი ხალხის უდიდეს იმედი გვაქვს რომ ჩვენი ხალხი დაწერს მომავლის ისტორიას ღირსეულად როგორც შეიძლება 30 ჩვენი პროგნოზი 2016 წელს 3% დასტუმდა ვნახოთ რა შედეგი გექნება 2020 ოქტომბერში გაათმაგდება ეს შედეგი და მთლიანობაში ოპოზიცია მოიგებს არჩევნებს და დამთავრდება ივანიშვილის რეჟიმი სოლოლაკის და ჭორვილას ერა მთავრდება მეგობრებო იწყება ახალი ფურცელი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ამ ისტორიის ავტორები ხართ თქვენ იქნებით თქვენ აუცილებლად და ჩვენ თქვენი ჯარისკაცი ცილის წამების მიუხედავად მე მინდა გითხრათ რომ თქვენ და თქვენ პარტიას მალე რუსთავი ორზე ექნება შანსი მოვიდეს და გააკეთოს სრული პრეზენტაცია. ჩვენ ვიწყებთ სექტემბრიდან სერიას გადაცემების, როდესაც ყველა პარტიას მიეცემა საეთერო დრო სრული პარტიული შემადგენლობითა და პროგრამის დეტალური პრეზენტაციით გააცნოს მაყურებელს თუ რატომ უნდა მოიპოვონ მათი ნდობა. ჩვენ პატივს ვცემთ ტელემაყურებელს. ამიტომ როცა დაგვიძახებთ, მაშინ გამოცხადებით მათ წინაშე და პასუხს გავცემთ ყველაზე უსიამოვნო კითხვასაც, რადგანაც განვითარება, დემოკრატია და მომავალი სწორედ უსიამოვნო კითხვებზე პასუხის სწორგაცემაში. თუმცა დავიტოვოთ იმედი, რომ ქართული პოლიტიკა არ იქნება წვლილებზე და ცილის წამებზე. ასევე მე დავიტოვ იმედს, რომ ქართული მასმედია და ტელევიზია იქნება დამოუკიდებელი და თქვენ ჟურნალისტებს გექნებათ უფლება იმოქმედოთ თავისუფლად. სწორედ ამ დამოკიდებულებს შეგიქნით პირდებით. ჩვენი სტუმარი იყო შალვა ნათელაშვილი, უცვლელი ლიდერი ლეიბორისტული პარტიის. მომდენო პარასკევი არის. უცვლელი არაფერი არ არის, მზე ჩაქრება 5 მილიარდ წლის შემდეგ. მომდენო პარასკევი არის მარიამობა. დასვენების დღე, ასე რომ მოდით დავისვენოთ ერთი პარასკევი პოლიტიკის გარეშე, შევხვდებით ერთმანეთს სექტემბერში. დარჩით რუსთავი ეს რეკლამა. ადამიანი ის უკვე პოლიტიკაში ერაგებოდა, რომ ამიტომ ვერ დავისვენოთ პოლიტიკის გარეშე ვერასოდეს. ასეა კანონის წესი. დანარჩენი ისტორია. უიბადება ის უკვე პოლიტიკაში. დაბადებას პოლიტიკურ აქტიადა. გასაგებია. ის დაბადების მოწმობა ფორმდება კანონით, რომელიც პოლიტიკოსები იღებენ. ამიტომ ჩვენ ისეთი ქვეყანა უნდა ვაშენოთ, სადაც დაბადება იქნება ჩაულებრივი მოვლენა, მრავალშვილიერობა იქნება დასახალისებელი ფაქტორი და სადაც ადამიანებს გაუხარდებათ, რომ ამ ქვეყანაში დაიბადენ და ამ ქვეყანაში დატოვებენ თავისუფლება. მოდით პროგრამა დავწეროთ ჯერ ამისთვის, რომ ყველა გავესმოთ როგორ უნდა. პროგრამა იმდენი გვაქვს დაწერილი, ხო, გადმოგიგზავნით, რომ თქვენ დეფიციტი არ ქონდეთ ჩვენზე ინფორმაციის.